მოგესალმებით, დღეს ჩვენ სტუმარია ქირჩის ლიდერი ზურა ჯაფარიძე და დღეს გვინდა ჩავიწეროთ გადაცემა, რომელშიც ვისაუბრებთ ლიბერტარიანიზმის შინაარსზე, შევეცდებით აუხსნათ სმენელ მაყურებელს რა შინაარსი აქვს, რა ლოგიკა ლიბერტარიანიზმის იდეოლოგიის ქვეშ და ამ თემაზე დაუსვამთ კითხვებს ზურას. გამარჯობა ზურა. Ai pirul pida pe kitho da sot ra is liber an beurs are smis sa tot beurs goniero ubrad liberalizmi is mainstream forma rats arsebobs tken igive ideologis tarmadgenebi khart nu tkens gamoqop tken tavs matgan da ragat sva khedvebi gok da ai ro auxnat shina arsireula კი, ამ სიამდეში ეს სიტყვა ლიბერტარიანიზმი არის მოიგონეს ეცელად იმისათვის, რომ ხაზი გაესოთ, რომ იყო განსხვავება ეგრეთ წოდებულ თანამედროვე ლიბერალიზმთან. ანუ ლიბერალიზმი თვითონ როგორც იდეოლოგია მსახე იცვალა განსაკუთრებით თანამედროვე ამერიკაში და პრინციპში არაფერი განსხვავება აღარ არსებობს თანამედროვე ლიბერალიზმსა და სოციალიზმ შორის. და ამის გამო ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მართლა ლიბერალური ღირებულების მიმდევრები, მათ გადაწყვეს, რომ რაღაც ცალკე სახელი მოეფიქრებინათ, რომ გამიმიჯნათ მათგან თავი. ძირითადად ეს ამერიკული ამბავია. სანდეში ლიბერტარიანიზმი არის იგივე, ნუ რაღაც ხერ პატარკ ლიბერტარიებში ბევრი სხვადასხვა განხრები არის კიდე შეგვარ. სანდეში არსი არის კლასიკური ლიბერალიზმი, ანუ პირველად როდესაც გაჩნდა ლიბერალიზმი და ანუ მამათ ლიბერალიზმით ითვლება ლოკი, არის რაღაც მეჩინეთის საუკუნის მეორე ნახევარი, რა პრინციპებსაც ეს იდეოლოგია მაშინ ეფუძნებოდა, ეგ არის კლასიკური ლიბერალიზმი და ჩვენს გიჩი ვართ მათ პრინციპების მიმდევარი. ბევრი განსხვავებები არის თო თანამედროვე ლიბერალიზმი, როგორც ხართ ეს ეკონომიკურ ნაწილში აცთა, იმიტომ რომ ჩეულებრივი სოციალიზმი არის, თუმცა რაღაცა ინდივიდუალური თავისების ნაწილშიც ეხა დღევანდელი ლიბერალიზმი არის ამერიკული ვერსია მისი, რასაც მათ შორის დემოკრატიული პარტია ამერიკაში ქადაგებს, არის პოსტმოდერნისტულ, მარქსისტულ რაღაც იდეებზე აგებული, ძირითადად რაღაც იდენტობის პოლიტიკაში. ასე გავამარტივოთ, ასე მარტივდება, ანუ კაპიტალისტური ლიბერალიზმი და სოციალისტური. უფრო სიღრმე შევლა წავიდე, შეიძლება რაღაც თვალსაზრისით ეგეთი ხაზიც გაიგოს, მაგრამ ფუნდამენტური განსხვავება არის იმაში, რომ კლასიკური ლიბერალიზმი აღიარებს ადამიანის ნეგატიურ უფლებებს. ამ ნეგატიურ უფლებები გულისხმობა იმაში, რომ თავზოზე ლოკიდან რაც დაიწყო, არის რომ ადამიანს აქვს მთავარი ყველაზე რაც არის სიცოცხლის უფლება და ნუ მიუხედავად იმისა, ხა რელიგიური ადამიანი ხარ თუ არა, ხა შეიძლება პირაპირ მიიღო, თუმცა არის რომ სიცოცხლე არა ღვთისგანბოძებული რაღაცა, ყველაზე ძვირფასი რაღაცა რაც სამყაროში არსებობს და არავის არ აქვს მისი წარმოების უფლება. ამასთან არის კავშირი შემდეგ საკუთრების უფლება, იმიტომ რომ თუ არა საკუთრების უფლება, მაშინ საკუთარი სიცოცხლის უზრუნველყოფის და შენარჩუნების საშუალება არ აქვს, რაღაცები გჭირდება იმისათვის, რომ იარსებო რესურსები გჭირდება, ამიტომ ის საკუთრებაში უნდა კონდეს და ეს არის თავისუფლება. სამი რაღაცა იყო: თავისუფლებას მათ შორის იმიტომ გჭირდება, რომ თავისუფლების გარეშე ამ შენ სიცოცხლის უფლება შინაარსი არ აქვს, იმიტომ თუ შენი სიცოცხლე ვიღაცა სხვას ეტან მონათუ ხარ, მაშინ შენ საკუთარი სიცოცხლის რეალიზაციას ვერ ახდენ, შენი სიცოცხლე შენი არ არის, ხვისი არის და აზრი ეკარგება. ხო, სამი რაღაცა არის: ეს არის სიცოცხლე, თავისუფლება, საკუთრება, ეს ყოველ პრინციპები, რომელიც თავისუფლებაზე განისაზღვრა, ეს არის ის ჩვენ ჯერა. ნეგატიური გაგება მოფლებების გულისხმობს იმას, რომ ბარიერს უყენებს სხვა ადამიანებს შენთან მიმართებაში. ანუ არავის არ აქვს უფლება რომ მოვიდეს და მე მომკლას, სამართლოს სიცოცხლე, არავის არ აქვს უფლება მოვიდეს და მე გამძარცოს, ანუ საკუთრება სამართლოს და არავის არ აქვს უფლება მოვიდეს და მე დამიმონოს, ანუ თავისუფლება სამართლოს. და ეს არის და ეს აქ მთავრდება. და თანამედროვე ლიბერალიზმი, სადაც აცდა ამ პრინციპებს, არის ის, რომ დაიწყო უფლების ეგრეთ წოდებული პოზიტიური უფლების გაჩენა. ან მაგალითად, უფრო გასაგები როგორც მაგალითად, წარმოვიდგოთ განათლების უფლება, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე სოციალისტების ერთ-ერთი რაღაცა მთავარი დროშა, რომელთაც ისინი დარბიან ხოლმე. განათლების უფლება შეგვიძლია გავიგოთ როგორც ნეგატიური უფლება, თუ ამას შევხედოთ კლასიკური ლიბერალიზმის განმოსახედიდან. რაც გულისხმობს იმას, რომ მე თუ მინდა რომ რაღაცა ვისწავლო, არავის არ აქვს უფლება, რომ მე შემეშალო სხელისწავლაში. ანუ ჩემი უფლება რომ ვისწავლო, მე თუ მინდა რომ რაღაცა წიგნი წავიკითხო და იქიდან ვისწავლო, არავის არ აქვს უფლება მოვიდეს და დამიშალოს ეს წიგნი არ წავიკითხო. მე თუ მინდა რომ მაგალითად თქვენ იყოთ ჩემი მასწავლებელი და თქვენ ამაზე თანახმახართ, არავის არ აქვს უფლება მოვიდეს და შუაში ჩადეს და თქვას რომ თქვენ არ აქვს უფლება რომ მე მასწავლო. ან მე არ მოვიდა რომ თქვენი მოსწავლე ვიყო. ამას ქვია ნეგატიური გაგება განათლების უფლების მაგალითად, მაგრამ პოზიტიური ჩემთვის საქართველოს რეალობას წარმოგიდგენთ, მაგალითად ეს ნეგატიური უფლება განათლების დარღვეულია. ან მაგალითად სკოლებს არ აქვს უფლება რომ რაღაცა ტიპის სახელმწიფო თვითონ არჩევნა მითი ასწავლოს. სახელმწიფო უნდა რომ გინატორა ამ წიგნით უნდა ასწავლოს, იმიტომ რომ ეს არის გრიფირებული, მე ვიძახი რომ ეს არის რაც. ხო, ან მე მაგალითად არ მომწუფება რომ შევიდე სკოლაში და
ბავშვებს ვასწავლ, სახელმწიფო მიგძალოს და რაღაცა კრიტერიუმს მიიყენებს, რომ იმას თუ არ დავაყოფილებ, ისე არ შემიძლია რომ ბავშვებს ვასწავლ. ანუ ამ ხრივ ეს უფლება შელახულია. მაგრამ სამაგიეროდ გაჩნდა ეს პოზიტიური გაგება განათლების, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მე თუ არ მაქვს შესაძლებლობა რომ ვისწავლო, ჩემში ვასწავლო, ამის რესურსები არ მაქვს, მაშინ სახელმწიფო უნდა მოვიდეს და უნდა დაფინანსოს სწავლა. Anu ratoa gaugebare, ჩვენ ქართველ მაყურებელს ასე ამდენ უმრავლესობას არ აქვს ინფორმაცია, თქვა დეტალები რა, თქვა რას წარმოადგენს დემოკრატიული პარტიის ხედვა ლიბერალიზმის შესახებ, მაგრამ ნუ აი თქვა რო წარმოვიდგინოთ ახლა ევრონაცების ის იდეოლოგიური ხედვა, ხო? ნუ არავინ არ აღიქოს ამას, რომ ისინი რაღაც სოციალისტები არიან, მაგრამ ისინი ფაქტიურად იგივე ლიბერალური ხედვის ძალა, რაც დემოკრატიული პარტია ამერიკაში. ანუ ეს რო აუხსნათ, ეს ხო არ არის რეალურად სოციალიზმი. ეს არის მიზეზი სხვაობას თქვენსა და მათ შორის სხვაობაში, ეგ არ არის. ანუ რაღაც სხვა მიზეზია, რომ მათ განსხვავებული ხედვები აქვთ თავისუფლებასთან დაკავშირებით. ანუ მათ არ უნდათ პირდაპირ სოციალური გათანაბრება, რაღაც ტროცკიზმი და მოდი გავათანაბროთ აგერ ისა ქვია ქონება ყველას, ეს ხო ეს არ არის მათი საფუძველი. მათი საფუძველი იმის განსხვავების მიზეზი მათსა და თქვენ შორის არის სხვა მიზეზი. ანუ ეს არის საინტერესო, რა არის ის ფუნდამენტური მიზეზი, რომელიც რეალურად მათ და თქვენ, იმიტომ აშკარად თავისუფლება უნდათ ეხლა იმათაც, ხო? ანუ ისინი ამბობენ, რომ ნუ უნდა თავისუფლება, ხო, ეგ არის. მათ ანუ ისინი არ ამბობენ, რომ მოდი გავათანაბროთ, დაურიგოთ ქონება ხა. საფუძველი რო გასაგები ყოფილიყო საბოლოო ჯამში მაინც მანდატი ხარ და თავისუფლების გაგება, როგორ გესმის ეს თავისუფლებაზე მაგაზე არის საუბარი. ერთ შემთხვევაში მე თავისუფლებას მესმის სწორედ ესე, რომ ჩემი ცხოვრება არის ჩემი სხეული ჩემია, ჩემი ცხოვრება ჩემი, რას მე რო ვიშვანო, რასაც შევქმნის ის ჩემი საკუთრება და ერთადერთი ბარიერი სადაც ვაყენებ არის ის, რომ ძალადობა არ მოსულა. ანუ ჩვენი ხაზი, ანუ ყველაზე არაძალადობრივი იდეოლოგია არის ის, ჩვენ ჯერა ძალადობა არ მოსულა, ანუ არავის არ აკუფლება რომ მე ან სიცოცხლე წამართოს, ან საკუთრება წამართოს, ან დამიმონოს. ეგ არის ხაზი გავლა. უოდ მაგის ეროზია ხდება. ანუ მაგას ხსნიდი, როდესაც თავისუფლების გაგების პოზიტიური გაგება შემოგაგდა იძახილო. ეგ არ არის საკმარისი თავისუფლება, იმიტომ რომ მე ჩემი შვილი და სიტყვაზე ვიღაცა მილიონერი შვილი ერთნაირად თავისუფალი ვერ იქნება, იმიტომ რომ მე არ მაქვს საშუალება ჩემი შვილი ჰარვარდში გაუშვა და იმას აქვს საშუალება მისი შვილი ჰარვარდში გაუშვას, ამიტომ მისი შვილი უფრო თავისუფალია და ამიტომ სახელმწიფო უნდა მოვიდეს, ჩაერიოს და ჩვენ უნდა დაგვათანაბროს, იმას წაართოს და მე მომცეს რაღაცნაირად ერთნაირად მეტნაკლებად თანაბარი შესაძლებლობები გაუჩინოთ ორივეს. ეს არის თავისუფლების პოზიტიური გაგება, სადაც არის მთავარი აცდენა. სინამდვილეში ეს ხაზები მე სუმანდიურება ხომ ჩვენ გვაქვს ძალიან პრინციპულად გვაქვს ეს ხაზი გატარებული. ვიღაცები ცოტა ზემოთ აყრებენ და იძახიან, რომ მაგალითად კი ეს პრინციპები სწორია, მაგრამ მიუხედავად ამისა სიტყვაზე რაღაცეები სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს, რაც მნიშვნელოვანია და მე იქ არის უკვე ფართო სპექტრი. ვიღაცები იძახიან, რომ მარტო მაგათად ჯანდაცვა და სხვა მეტი არაფერი. ვიღაცები იძახიან, რომ ჯანდაცვა და განათლება და სხვა მეტი არაფერი. ვიღაცები იძახიან, რომ ჯანდაცვა, განათლება და სპორტიც. ვიღაცა იძახის სპორტის და სოფლის მეურნეობაც და საბოლოო ჯამში ესე საბოლოო ჯამში პანდორას ყუთი ვითარებ. თუ გახსნი, მე ზღვარი აღარ არსებობს. უბრალოდ ყველა პარტია სხვადასხვა ადგილას აყარებს და მე მაგიტო არა ვიღაცა იძახის, რომ მე ცენტრისტი ვარ. ამიტომ ეგ კი მესმის, მაგრამ აი რაღაცეები მაინც საჭიროა და ამიტომ მე ცენტრში ვდგავარ. თუმცა მანდარო, ჩვენ უბრალოდ ძალიან კაცად ვართ ეს ხაზი გატარებული. ისე გამოვიდა, რომ ანუ დაახლოებით, ანუ ამოცანა ერთია, უბრალოდ ამ ამოცანის მიღწევის გზებია და სხვა. კი, ან ორივეს ამოცანა არის თავისუფლება, უბრალოდ ერთი მხარე ხედავს, რომ თავისუფლების მიღწევის ყველაზე ეფექტური გზა არის ეს და მეორე მხარე ფიქრობს, რომ რეალურად თავისუფლება მეტი იქ არის. საბოლოო მიზანი მე არ ვიტყოდი, რომ თავისუფლება არის, იმიტომ რომ იდეოლოგიებს ზოგადად აქვთ ესეთი ყველა იდეოლოგიას პრაქტიკულად გარდა ორი იდეოლოგიისა, ეს არის ჩემს კლასიკური ლიბერალიზმი და კონსერვატიზმი, ყველა სხვა იდეოლოგიებს აქვთ რაღაცა მიზანი. და საბოლოო ჯამში იმ რაღაცა წესების კრებულს, რომელსაც ისინი თავაზობენ საზოგადოებას, რომ ამ წესებით უნდა ვიცხოვროთ, ამ წესების კრებულს მაგიტო თავაზობენ, რომ ფიქრობენ, რომ აქ წესებით შეიძლება იმ რაღაცა მიზნის მიღწევა. მაგალითად, რომ ავიღოთ ფაშიზმი, ხო? ფაშიზმი როგორც
ideologia sa concretului mizan, sa sahancipo zlieri, oela, oela, peri sa bologiam si e cum debare ba, e ectimizan, sa sahancipo unde e o zlieri, da, ideologia govne bro, ce mi se unda vicholi, se tice sebitru, ol ce mi tchore batski, sahancipo se putuniz, da, sahancipo unde gawa zlieri, tho, a în situație, nazism nișem tho, și vod gansko ba, isaro, sahancipo smagilat, eris idia, și mod isho, comunism, socialism, idiari, tanas solban, ce se vin tocci de ba, eseti, ro, tanas oel, tau tanas solbas mi vaccin. Ori ideologia mi tocam, ori conservat, isara, e veti idia. Conservat, zbor, tam, bo, solo, ce mi logada, ucita, trebuie să varse, bo, tam, vaccin, trebuie să vandam, dimito, vaccin, ro, ce mi conda, ragața, ce se vin, institute, vida, tradiție, vida, date, vida, romle, bicuna, davicu, atimito, ro, mat, mogi, oameni, trebuie să vandam, de, da, și am amisat, isei, davicu, ro, gaval, zero, da, gada, ucit, moma, vaci. Tunca, mito, ara, e veti mizer, conservat, zmi, schoda, scho, cultură, și, schoda, scho, ara, cepsi, sau, samu, isat, sakartelo, și, trebuie să vandam, conservat, zmi, boni, sau, mai, sau, tot, sakartelo, ceseps. Mara, nu, anglosaxul conservatism, ițaus, ehați muhta, ehați eroze, mai ițaus, din principiu, se zice, mergem, ca să nu mergem la gorii, mai ițaus. Pali arsebebi, da, ce am titon gada, ce tot, schore baci, da, vox, acum tare mizan. Macioviș, ce am șovis, ikne bian, conservator, bi romlebic, ragața, ti pisimaz da, ica, bi rața, bihne bian, nakrebat conservator, bi da, ca e tot schomizne, bi rața, se ikne mizan, iro, ia kosmoși ga uite, da, magisus, ci schore, bi rața, se ikne mizan, iro, schore, ragața, bi ate, tos. Mara, jamši, esari, schore, ce se ikne. Jamši, uzena, esi, ideari, tausu, bari, bot, ამას რა თქმა უნდა, გასაგები გახდეს ხალხისთვის რა არის იდეოლოგიის უზენაესი მიზანი. თავისუფლებაზე უფრო მეტად მაგ შემთხვევაში არის აი რაც დამოუკიდებლობის დეკლარაციაში წერი ამერიკის არის ბედნიერებისკენ სწრაფვა, რაც ჯეფერსონმა ჩაწერა. ანუ ბედნიერებისკენ სწრაფვა არის უფრო იდეა და მაგას ემსახურება ისო ჩვენ უნდა ვიყო თავისუფლები და ჩვენ თვითონ გადავწყვეტ რა არის ჩვენთვის ბედნიერება. ეს ბედნიერება ხო ინდივიდუალური და სუბიექტურია და თქვენთვის შეიძლება ბედნიერება იყოს რომ არ ვიცი ყველაზე დიდი წიგნების კოლექციაში არო და ვიღაცის შეიძლება ბედნიერება იყოს რომ იახტა იყიდოს, ხო? მე შეიძლება არც ერთ მაინტერესებს და არც ნერო. ხო, ვიღაცისთვის შეიძლება ვთქვა, ვიღაცის დამონება იყოს ბედნიერება. მათ შორის, მაგრამ აი ეს იდეოლოგია მაგას გძალავს. ხო, მაგიტო ვამბობ, რომ ძალადობა არ მოსულა, ეს არის უზენაესი ფასეულობა, რომელიც დადგენილია საყოველთაო. კი, რაც საბოლოო ჯამში ქრისტიანობიდან იღებს საფუძველს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება თქვენს ან ლიბერტარიანებსა და ლიბერალებს შორის მე მიმაჩნია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ისიც არის რომ თქვენ არ მიიჩნევთ ფსიქოლოგიურ ძალადობას არ აღიარებთ და ისინი აღიარებენ ანუ ფსიქოლოგიური ძალადობა კანონით ანუ ძალადობაზე როცა საუბრობთ აქ იგულისხმება თქვენ შემთხვევაში ფიზიკური ძალადობა ისინი ასევე გულისხმობენ ფსიქოლოგიურ ძალადობას. ჩვენ ვაიარებთ იმას ხადია რომ ადამიანები ერთმანეთზე მოქმედებას ახდენენ, მათ შორის ფსიქოლოგიურ ზემოქმედებასაც, მაგრამ როგორც ძალადობას ამას არ განიხილა და არასოდეს არ უთქვით რომ ეს უნდა იყოს დაჟჯადი. ეს საკმაოდ მნიშვნელოვან განსხვავებას იძლევა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ ანუ ერთ ჯერ იმას დავა ანუ აი ეს რატო კითხულობდი მანამდე რომ რა სხვაობა ეს ჩვენი ხედვით ეს არის ორივე ფრთა ცდილობს ასე ვთქვათ ძალადობის იდეის გამორიცხვას უბრალოდ ისინი აღიარებენ ფსიქოლოგიურ ძალადობის რეგულაციის შესაძლებლობასაც თქვენ ამას არ აღიარებთ ანუ რეალურად სხვაობა არის ის რომ ორივეს უზენაესი იდეა არის თავისუფლება რომელიც უნდა გამოიცხოს ძალადობის უარყოფით მაგრამ ის ფრთა ძალადობას იმ ფსიქოლოგიური ძალადობის რეგულაციასაც რეგულაციის აუცილებლობაზე საუბრობს თქვენ საუბრობთ მხოლოდ ფიზიკური ძალადობის აღწევისაჭირო. კი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში არის სუბიექტური ამბავი, ანუ რა შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს მასზე ფსიქოლოგიურ ძალადობად, ეს არის ძალიან სუბიექტური რაღაც, ანუ ვიღაცისთვის მაგალითად კონსერვატიული ფრანგისტვის, ანუ თქვენთვის მაგალითად შეიძლება ასეთივე ფსიქოლოგიური ძალადობა იყოს ის, რომ LGBT თემა მოაწყოს პრაიდი და თქვენ იმ ზახით რომ შესაძაც თვლიდეთ შეიძლება ესე რომ შესაძაც ამას დაინახავს
ჩემი შვილი, ისინი მოახდენენ ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას, მაგრამ ამაში რომ მაგზე რაღაცა გავლენა მოახდინოს, ხო? და ისინი იძახიან, მაგათაც შეიძლება ჰქონდა კამათი, რომ დაჟჯას რო ითხოვდნენ ადამიანის, რომელსაც რაღაცა საკუთარი სასქესო ორგანო დაანახა რაღაც ქუჩაში და ეს არისო ფსიქოლოგიური ძალადობა და როგორ შეიძლება მაგის ისოდა. შე ადამიანს შეიძლება რაღაც არ მოხდეს, შეიძლება თვითონ რო ეს ფსიქოლოგიური ძალადობა შეიძლება რაღაც არის, მაგრამ ჩვენ იძახეთ თუ ფიზიკური შეხება არ არის, სხვა ყველაფერი არის ძალიან სუბიექტური რაღაცა, უამრავ ადამიანს ნახავ ამ ქვეყანაში, რომელიც არც კალი რომ გამოვიდეს მოკლე კლაბი ჩაფლის რომ ეს არის მასზე ფსიქოლოგიური ძალადობა რაღაც გარკვეულების პროპაგანდა რაღაც რაღაცა და ამიტომ იტყვის რომ ეს უნდა იცოდეს მაგით იყო ამ ლოგიკამდე მიდივართ რომ ანუ ეგრო კანონმდებლობის იმაში ჭრილში განვიხილოთ ეგ მიდგომა ხო და აი ბოლომდე თანამდებობა მაშინ ბოლოსში მიდივართ იქამდე რომ ანუ ხალხმა ქუჩაში შიშველი რო იაროს ან სექსუალური აქტით რო დაკავდეს ან რაღაც ასეთი მოვლენები რო ხდებოდეს, აი ქუჩაში რო გამოდივარ და ეგეთები ხდება, ხო? ეს ანუ ჩვეულ მიღებული შემთხვევა შეიძლება რომ არ მომწონდეს, მაგრამ მე არაფერი არ შემიძლია გავაკეთო. უნდა იყოს თორა დაჟჯადი მართო მივდივართ, ხო, ნუ დღევანდელი რეალობა რო გამიხილოთ გასაგებია, როცა რაღაცა ქუჩები და რაღაცები სახელმწიფო საკუთრებაში არის, კი დაჟჯადი არ უნდა იყოს, მე უბრალოდ ამჯერა რომ ეგ მაგას მიტო არ ვაკეთებთ ჩვენ, რომ ეგ ხა კანონით გვაგზავნა, მაგას არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ კულტურა გვაქვს ეგეთი, რომ ეგეთი რაღაცები არ მოსულა და არა იმიტომ რომ გვეშინია რომ ვიღაცა დაგჯის. მაგრამ თუ ჩვენ ავიღებთ კიდურ შემთხვევას, რომ ჩვენ დაადობით უპირისპირდებით მასეთ შემთხვევებს და მაგიტო არ არ მგონია რომ ქუჩაში ხა სიტყვაზე არის რუსთავაძე სექსით ხალხი იმიტომ არ ყავდება დღის ზისით რომ ეშინოდა უბრალოდ არა თქვათ აი რო წარმოვიდგინოთ აი ვიღაცა ვიღაცა რომ კი უნდა დაისაჯოს თორე ჩემს და არ უნდა დაისაჯოს მე არ თუ წარმოვიდგინეთ რადიკალურ შემთხვევებს ანუ ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ იდეოლოგიის რაღაცა ხედვა აიღო და რადიკალური ვერსიები წარმოვიდგინოთ ცხადია თუ ჩვენ წარმოვიდგინეთ იმ აბსოლუტურ თავისუფლებას რომ ისიც მჯერა იქ შეგვიძლია ნახოთ ბევრი ისეთი რაღაცები რაც შეიძლება ჩვენ არ მოგვეწონოს უბრალოდ მაგის ალტერნატივა არის მეორე მხარეს სადაც სახელმწიფო ეგეთ რაღაცებში ერევა და ის არის ჯოჯოხეთი ანუ მე ყოველთვის ვიყავ აკეთებ ხარეს და ვიყავ ზურა ასე აი რო წარმოვიდგინოთ ანუ საერთოდ ამ პროცესებს რო აკვირდები ხოლმე ისეთი საბიტლებო რჩება რომ თქვენ მხარდამჭერების დიდ ნაწილს თვითონ ლიბერტარიანიზმის შინაარსზე არესმის იმიტომ რომ თქვენ როცა სრულიად და ლიბერტარიანულ რაღაც რამდენჯერმე იყო ეგეთ შემთხვევა და მაგალითად ამ თემასთან დაკავშირებით რაღაც იქ მახსოვს რომ ბევრმა აქეთი შემოგიტიეს და ანუ ისე ჩანდა რომ ისინი ჩვეულებრივ მეინსტრიმული ლიბერალიზმის მხარდამჭერები იყვნენ და უბრალოდ არესმოდათ გასულჭენ მხარს და ანუ ამიტომ დეტალები რომ გავშალოთ ანუ ფაქტიურად გამოდის რომ აი ვიღაცა თქვენი ხედვით ვიღაცა რომ მივარდეს, აი ვთქვათ, ლიბერტარიანელი ადამიანის ოჯახს რომ აგინოს. აჰა. აა, ცოლთან და შვილთან ერთად მიდის ვიღაცა და აგინოს ამის ოჯახს და რა სასქესო ორგანოა ჩვენოს. ამან ფიზიკურად არ უნდა იძალადოს იმაზე. შეიძლება იძალადოს, უბრალოდ ფიზიკურად იძალადოს. თუ ეს იძალადებს იმაზე, ეს უნდა დაიჭირონ და ის უნდა იყოს სრულიად ხელშეუხებელი ის. რაღაცა შეიძლება აგინოს. ხო, ანუ იმან სასქესო ორგანო როაჩვენს ამის ბავშვს, ამის თვალწინ, ამის ცოლშვილს, ამა შეიძლება აგინოს უბრალოდ იმას. კი, სასქესო ორგანო ჩვენება ცენტრში მაგის დაჟდა იმ პრინციპების თავი დავნებოთ, ასე მელაპარაკო, ისედაც არასწორია, იმიტომ რომ არის ჩვეული ფსიქიური აშლილობის ამბავი არის და არშევა ავატყოფი ადამიანის დაჟდა. ანუ შეურაცხყოფის მიზნით გაუკეთეს. ხო, ანუ ეგ არის რაღაც რაღაცა ექსიბიციონისტური არღვევა. ამას რა გიქნება? ეს ხო უფრო ჯოჯოხეთური დაშვებაა, ვიდრე იმის დაშვება, რომ ვიღაცა საუბრძალეს ქონდეს მაგის გამო, ანუ ავატყოფობა არის, ავატყოფის გამო ხოშება ადამიანის დასაჯო. კი, მაგრამ აი შეურაცხყოფის მიზნით ვიღაცა ამას აკეთებს. შევთ ამას. ამის ეს თუ აკრძალული არის, ეს ხო უფრო ჯოჯოხეთური მდგომარეობაა. მარეობა, ვიდრე, რავი, მე თუნდაც მოკლე კაბა აკეთებ. არა, ბევრად უფრო ჯოჯოხეთური, როდესაც სახელმწიფოს მანდუშებ და ისეთ ქმედებებზე, რომელიც ფიზიკურ ძალადობას აგურისხებს, იწყებ მაგას. კი, მაგრამ ეხა ის ძალი დაჟჯას, იმიტომ რომ მან მე ზღვას ვეღარ ავლებ. ანუ მე მილიონი რაღაცა შეიძლება იგზავნოს და საბოლოო ჯამში თავისუფლება აღარ იარსებებს. ანუ გემოვნების ამბავი ხდება. ვიღაცისთვის მოკლე კაბა იქნება, ვიღაცისთვის სასქესო ორგანო იქნება, ვიღაცისთვის გაღიმება იქნება, ვიღაცისთვის ეს იქნება, ვიღაცისთვის. ანუ ეს სინამდვილეში ამ იმას შეიძლება. ანუ რას ფუტის გახსნა არ გინდა მაგის გამო და მათ შორის ეგეთი რადიკალური ვერსია. კი, მაგრამ უკვე ეგ ხო არ მომწონს, ეგ მირჩენია, ეგეთი თავისუფლების მიჩენია. ეგ მოცემულობა ხო არის უკვე, ანუ ეგრე. ანუ ეგ აკრძალვადი არის უკვე, მაგრამ არანაირი პანდორას ყვე ჩვეულებრივი ლოგიკური აკრძალვები მაგ მიმართულებით. ჩვეულებრივად ცხოვრობს ხალხი, არავინ არ აკრძალავს, ეხა არ დაძდევს და რაღაცა აი რაღაც ტყავის კურტკა არ ჩაიცო აკრძალულია, მე შეურაცხყოფს ტყავის კურტკა და ასეთი აკრძალვები არ ხდება. გასნილი, რომელიც შეიძლება ბევრ სუდ რაღაცაში გადაიზარდოს, მათ შორის
გადაიდეს ბევრი სხვა სხვა ტიპის აგზავებში, გამოხვაწის თავისუფლებასთან მიმართებაში. რაც ძალიან საჭიროა არის. საბოლოოში ჩვენ ის ჯერა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მათ შორის ამ იდეოლოგიის ის არის, რომ ჩვენ ჯერა გამოხატვის და სიტყვის თავისუფლების. კი, მაგრამ ახლა ჩვენ ხო ასე ამას როგორც უბრალოდ რაღაც ადამიანის უფლებას კი არ უყურებთ. ჩვენ ამას უყურებთ როგორც მექანიზმს, რომელიც ჩვენ ევოლუციურად გვაქვს ადამიანებს მხოლოდ რომელიც შექმნა მთელი ეს ცივილიზაცია, ეს არის მექანიზმი, რომელთა ჩვენ ვარჩევთ რა არის სწორი, რა არის არასწორი, რა არის ტყული, რა არის მართალი და ესე ვიხურებ სამყაროში. იმაგა გურა, ეხლა აქ ნახე როგორი აქ ნახე როგორი მოცემულობა ჩანს. და სახიფათო, იმიტომ რომ ეგრე იწება. გავიგე, მაგრამ შენ ეხლა რას აკეთებ? ანუ იწება და ვერ მთავრდება რა ვიცი. ანუ აქ როგორი თემა რა. იმ შემთხვევაში როცა ვამბობთ, თქვათ, ვაყენებთ კითხვას ასე რომ იქ ხო შეიძლება მოხდეს ძალიან მიუღებელი რაღაცა, ვიღაცებს სექსი დაკავნენ გარეთან, ვიღაცებმა შეურაცხყოფები აყენონ ვიღაცის ოჯახს და ამავე ე ამაზე პასუხია რომ ჯერა რომ ასეთები არ მოხდება. მეორე მხარეს არალოგიკურ იმაში აკრძალვებში გადაზდის საფრთხე იდეაში რომ არ იყოს რაც არ ხდება, ეხლა არავინ არ აკრძალავს რაღაც არალოგიკურ რაღაცას, ეხლა აკრძალვადია ეხლა ქვეყანაში ითხოვენ, მათ შორის საპატრიარქო ითხოვს, პრეზიდენტი ითხოვს, რავი პარლამენტის წინა სპიკერი ითხოვდა რომ მაგალითად გამოხატვის თავისუფლებაზე კონკრეტული შეზღუდვები დაწერდეს, მაგალითად უნდა ძიგივე თანამედროვე ლიბერალებმა რაც გაიტანეს გასავლეთში, hate speech როცა რაღაცა ზიზღისების აკრძალვა და ზოგადად სიტყვის თავისუფლების სერიოზულად შეზღუდეს, სწორედ მარცხენა ფლანგმა შეზღუდა, მემარცხენე თანამედროვე ლიბერალებმა შეზღუდეს, ბევრი შეზღუდები ხდება დაწესებული, მათ შორის არის რა ვიცი, იგი თუნდაც იმას ჰოლოკოსტის უარყოფაზე რა ხალხი ჯიარგრა. არასწორია. არ შეიძლება გამოხატვის თავისუფლების შეზღუდა არის მაგრამ შეიძლება შეიძლება სიარული გამოხატვის თავისუფლება ახალი შესაძლებელია, ლოგიკურია მაგის შეზღუდვა. არა, არ გონია. მან და შეიძლება შეზღუდა. ანუ ეს მაგალითად გადავიდეთ. რაღაცას გამოხატავს თავისუფლება. მაგალითად გადავიდეთ, მაგრამ ძალადობა ხო არ არის და რატომ უნდა შეზღუდო? აი წარმოიდგინეთ, რომ ხო ისე შეხედეთ, აბა ხო ეგ იქ ხო ეხლა რაღაცა კაზუსი არის, თქვი და წარმოიდგინოთ ისეთი რადიკალური სურათი როგორი შეიძლება იყოს და მაგალითად შეიძლება ისეთ რაღაცას არ მოხდეს. არა, კითხოს დაგისვათ, აი. მანამ გადავალთ, გადავიდეთ მაგითხოს, მაგრამ ჩვენ მიზანი ის კი არის, რომ რაღაც რადიკალური სურათი წარმოვიდგინოთ, რომელიც ანუ ჩვენ მიზანი ის არის, რომ ლოგიკა როგორიც არის, აი მაგ ლოგიკის თანმიმდევრობას რომ მიუყვეთ, ასეთი შემთხვევები, ხო, ასეთი შემთხვევები რომ მოხდება, ხო, იმისთვის რომ ვიყოთ ლიბერტარიანელები, რა პასუხი უნდა გავცეთ ამ სურათს, ამ შემთხვევაში? თუ კი მე ვარ ლიბერტარიანელი, ხედავ ადამიანი დადის შიშველი და ვიღაცა მაგინებს და ვიღაცა სექსით არის დაკავებული, მე იმას ძალ ფიზიკურად არ უნდა შევეხო. მე შემიძლია თუ კი ვიღაცა მაგინებს ვაგინოს აბაზუყო, თუ კი ვიღაცა დადის შიშველი იმას არც უნდა ვაგინოს საერთოდ, რას ვერჩი და ვიღაცა თუ სექსით არის დაკავებული, იმასაც რას ვერჩი იყოს დაკავებული. Ну, идеал შემთხვევაში, სადაც ყველაფერი კერძოა, მე როგორი სამყარო წარმოადგენენ, იქ იდეაში ქუჩის და პარკის და მის ნეპატონის გადაწყვეტს იქა წესები ექნება და შეიძლება იყოს რაღაც შემოსაზღვრული პარკები, სადაც როგორი ეგ იმაში, მაგრამ ზოგადად მაგისი მოთხოვნილება აქვს შიშველი არა, ანუ რაღაც ზოგადად სადაც ეხო იქნება. ახლა შემდეგში ვილაპარაკოთ იმ თემაზე, რატომ მიმაჩნია ეს ყველაფერი არალოგიკურად, მაგრამ სურათი უბრალოდ მაყურებლისთვის რო იყოს გასაგები რაზე ვსაუბრო. ანუ ლიბერტარიანიზმი ხო ამ შეხედულების არის, რომ ძალით არ უნდა უბრალოდ ბოლომდე იდეალურ სურათს დავხატოთ იმ სამყაროში, ყველაფერი არის კერძო, მათ შორის პარკები. არა, იდეალური სურათი რა, იდეალური მორალური ხედვა ლიბერტარიანიზმის ასეთია. თუ დღევანდელი რომ შეწამოდეთ, მაინც მაგრელობაშიც მაგის მომხრევარ, ოღონ კიდევ ვიმეორე, ეს არ მე არ ხატავ სამყარო, ანუ სისტემა რომელიც ისმენჯერა, ეს არ არის 3-4. ან არ არის ესეთი რეალობა, სადაც ყველას ყველაფერი მოგვეწონება. განსხვავება არის იმაში, რომ ჩვენ ვართ განსხვავებული, ზოგადად ადამიანები ვართ განსხვავებული, ქართული საზოგადოება კერგული ზოგადად ქართული საზოგადოება განსხვავებული ტრადიციულად ბრავალფეროვანი ვართ. და ცხადია, თუ გვინდა ერთმანეთთან მშვიდობიანი თანაარსებობა და უნდა გვინდოდეს ერთმანეთთან მშვიდობიანი თანაარსებობა, სხვა შემთხვევაში ვერანაირად ვერ გადარჩებით. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ მოგიწევს ისეთი რაღაცები სატანა, რაც არ მოგწონს. ამიტომ ამ კითხვა არის ესეთი, რომ სად ვავლებთ ხალხს? ანუ სად ვავლებთ ხალხს? აი ხო შეიძლება ის ამიტომ რომ ჩაცმულებმა ვიაროთ.
Absolutul este cu el, imitor, este realul, dubru, didi, șeteva, vidat. Magazin reacția, nu că ce-mi place, dacă am gândit, dacă o scade magazin, mi-e spectacolă reacția, ce-o dubru, am văzut, mi-e bine, rog, hazi, gaul, sadari, sadari. Ima, rata, unul, gaul, hazi, ise, dragat, sadari, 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 Am șentuit tot, vermi cu abi libertarianul logica. Dgomareu. Am imitor verh, verh. Șentuit în zală. Zală. Ce era? Ce nu-i zală? Șeho ara libertarianul ad moi xei, ma șentuit. Ara, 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 Ho, eli si jero magaz gixit mara, emotsiebi mets magda mets ikcevi, rogorc adamianebi ikcevi nakhome da sheba mets qobidan gamovida da ragatsa gavaketo. Da tu vizaladeb, amis gamo ona dam. Rasagebi, anu iseti rtuli mdgomareoba magis atana, rom teli sheni rtsmeni chemi gachnia, ro is dgomareoba. Aru tkhachie khra ragatsa da ra, egeti sot sheba da. Ho da anu rato ona, an logika rashie ratgvine khla. Iseti avkrzalo, jobie iseti akrzalo aiqos, romelis qelas upro advilat miachnia, vidre atana, egeti mdgomareoba upro rtuli. Pasuhiro, magas, ce mi-a zis iarul, zali dau pe. Logica are sad, uzahi, sahanci, cosa, poliție, sau ce ai? Stăm în ce se vedea, e tade, ti hazi galat, aro, zala doba, zala doba, zala doba, haz, mașin, tu vorbești, mandora, ai radgan, zala doba, ne vii vedit, mașin, au fost zala dobi, stai. Da, da, getuiro, au zalut, mokre kabam, mitro, ce mi-a zis, mi armindaro, ce mi-a bosmo, dai nahos, kadro, mi-a zis, mokre kabam. Mi armindaro, ce mi-a bosmo, dai nahos, aluci. Adamiani, romelic, cucea și modis, da, la paragon stau istuis. Da,
და ამიტომ ვერაფერს ვერ გზავნით. ან ხო ცხადი ხდება რომ როცა სასქესო ორგანოების ჩვენებას იწყებს ხალხი ეს უკვე იმდენად აუტანელი მდგომარეობაა რომ ფიზიკურ დაპირისპირებამდე მიდის ადამიანი და ამას ვერ დაუწყებს ატანას. რავი, მაგალითად gay pride-ზე. აქედან გამომდინარე არსებობს ლოგიკა. რაღაცები აუგდავთ რაღაცები. LGBT pride-ზე თქვენ ხო ისეთივე რეაქცია გაქვთ? რაზე? რომ აქტიბიდან აკონდიხა. ასაკრძალი. ასაკრძალი. ხო, ჩემს საერთოდ არ არის ასაკრძალი. რატო არო რა ადამიანები გამოდიან და ქუჩაში უნდა გაიარო, რატო უბძალო? თქვენ თუ ქუჩაში გამოდიან, რომ ეს ატყობა. იგივე ლოგიკა. ქუჩაში დადიან ეგ ადამიანები. ისე. არა, პრაიდის სხვა რაღაც. პრაიდის ჩატარება უნდა. პრაიდი ქუჩაში არის. პრაიდის ჩატარება უნდა გამოვიდნენ და აჩვენონ სხვა ადამიანებს, რომ ო, ესეთი ცხოვრების ფორმა ნორმალური. ეგ უნდა აჩვენონ ნორმალური მდგომარეობა და არ არის ნორმალური მდგომარეობა. სისულელეს ამბობ. ხო, ანუ მან მიდიხართ. კი. ანუ არ მიდი. თქვენ ხო ჩემს ნორმალურია. ეხლა რა შე? ხო და სისულელე. გავიგე, ეგ გავიგე. ანუ მაგ შემთხვევაში გასვავლებთ. გასვავლებთ იქ, რომ ვინც უმრავლესობა თუ კი მიიჩნევს რა ანუ მაშინ უმრავლესობა უმრავლესობით წვეთ მაგას აბა როგორ სასქეს ორგანოს აბა წვეთ აბა უნიცვეთ ხო არა არ წვეთ უმრავლესობა აბა უნიცვეთ არჩენ იდეოლოგიაში უმრავლესობა არ წვეთ შემდეგ პრინციპები წვეთ და პრინციპია რომ ძალადობა არ მოსვლა ძალადობა აქაც პრინციპები წვეთ პრინციპები თავაზობთ თქვენ და პრინციპებს თავაზობთ ჩვენ უმრავლესობა და უშეფარ ან ჩვენ პრინციპებზე არა თქვენ თქვენაო თუ უმრავლესობა წვეთ ჩვენი უმრავლესობა თუ გადაწყვეტს მას მოკლედაბა არ მოსვლა მაგას ამბობ თქვენ იმიტომ როცა თქვა არ მოსწონ მოკრეკა უმრავლესობის პრინციპებში ვარჯდება ანუ ეგ ანუ ეგ რეალურ პრაქტიკაში ეგრე ხდება უმრავლესობა არის რეალობაში პრაქტიკაში შეიძლება მარტო მე შეიძლება იმით დოგმარულად მაგრამ ხო ეგრე არ მოხდება რა გადაწყვეტს მაინც უმრავლესობა არა ხო მაშინ როცა შეგა მილიონერები უმრავლესობა თუ გადაწყვეტს რომ მოსულა პრაიდი მოსულა პრაიდი თქვენთვის ანუ სხვაგზა არ მექნება ჩემთვის მაგას არ ხო მაგაზე არ ხო ჩვენ მაინც ჩავთვლით რომ სისულელეა მაგრამ სხვაგზა არ ეს საქართველოსი უმრავლესობის აზრით რა არის სწორი რა არის აბა არასწორი ამაზე დამათობ თუ პრინციპების დონეზე მერანჯერა სწორი რა არის სწორი გასაგები მაგაზე თუ ლაპარაკო მე ხასოლებ იმაზე პრინციპებზე ხასო ზარადობა არ მოსულა ზარადობის გარდა ყველაფერი მოსულა მათ შორის ექსტრემალური გამოვლენები რომელიც შეიძლება 10 მოტოდეს 10 მოტოდეს წყვეტა გამოყავდე ეგეთი რაღაცებიც მოსულა იმიტომ რომ ზარადობა არ მოსულა და კონკრეტული ხაზი მაგ გავლენა უბრალოდ რა თქვენ არ მაინტერესებს ეგ უბრალოდ მაშინ თუ მაღაზია კამათოთ ეგ ყოფილა ჩვეულებრივი საკამათო თემა ეგ ნორმალური მდგომარეობაა ჰომოსექსუალობა თუ არა მაგ საკითხში თუ ლოგიკურად დასკვნას გავაკეთებთ, მაშინ ისე უნდა იყოს. ახლა ჩვეულებრივი მეცნიერული უმრავლესობა არ დაწყვეტოს მდგომარეობა. არა, არა. ამაზე მარტო მუშაობა და მეცნიერული მეცნიერება. მაგისტროს თქვენთვის არ მოსულა. ვიღაც მოსულა მოკრაკავა, ვიღაც არ მოსულა. აი, ძალადობა რატო არ მოსულა? მაშინ მიდიხართ იქამდე რომ უმრავლესობა უნდა გადაწყვეტოს. ჩემი აზრით, უმრავლესობა როცა წყვეტს, მან პრობლემები გაქვს. ანუ მარტო პროცედურის აღება დემოკრატიის გარდა უმრავლესობა გადაწყვეტოს. არა, უმრავლესობა ამ ქვეყანაში გადაწყვეტოს ძალიან ბევრი ცუდი რაღაცები შეიძლება გადაწყვეტოს, მაგრამ მე ჩემთვის უმრავლესობის გადაწყვეტება სულ სამიშოს იმასო სწორი უმრავლესობის გადაწყვეტილებით მათ შორის ბევრი სწორი პრინციპის ეროზია მოხდა დღეს დასავლეთში და 1000 სიგიჟებს აკეთებენ დასავლეთში გამო რომ უმრავლესობა დაიჯერო ეს ეთილებადეთ ვილაპარაკოთ მაშინ და ჩემს პრინციპები ამოსავალი არა ის დაფიქროთ უმრავლესობა პრინციპი არის მარტივი რომ ძალადობა არის ექსი ამის დაამშოა ეს არის კითხვა გამიში თუ მინდა მაგაზეს გიპასუხებთ ამ ძალადობა ხო მაგაზე უნდა გადავიდეთ მან მე გადავიდეთ ეგეთი მაგაზე უმრავლესობის გადაწყვეტა ა მაგრამ მაგის მე ანუ ეხა ამ ლაპარაკში გამოიკვეთა ის თემა და ეგ კითხვა ისედაც მქონდა, რომ ერთადერთი რაც არ მოსულა თქვენი ხედვით არის ძალადობა, ფიზიკური ძალადობა. ამაზე უნდა შეთანხმდეს ყველა. ამ პრინციპზე უნდა შეთანხმდეს ყველა. ძალადობა არ მოსულა. ხო. ამ პრინციპზე რატო უნდა შეთანხმდეს ყველა? ანუ რა მაგალითად მუსლიმებს მიეჩნიათ რომ ძალადობა ისლამი ის იდეიდან გამომდინარე მოსულოს ანუ ჯერ ძალადობა არ მოსულაში მურიცხება კონკრეტული რაღაცა კონკრეტულ გასაგებად ძალადობა არ მოსულა არ ნიშნავს პაციფიზმს ანუ ჩვენ პაციფიზმს არა არა ეგ გასაგებად არ მოსულა ნიშნავს თუ აქეთ გიტევენ იცავს ხო თუ აქეთ გიტევენ იცავს მაგრამ აი სანამ არ გიტევენ ხო სანამ არავინ არ გიტევს ფიზიკურად ძალადობა არ მოსულა კი ეს ანუ ეგრე რატოა ანუ რატო უნდა მიიღოს ისტორიულად ზოგადად ითვლება რომ კლასიკური ლიბერალიზმის ეგ საფუძვლები არის საფუძვლის იღებს ქრისტიანული კულტურიდან ამ ქრისტიანობის სამბავია რომ ზოგადად არ მოსულა მაგედანერ და მაგიტო ითვლება რომ ზოგადად ლიბერალიზმი დაიბადა სწორედ ქრისტიანულ კულტურაში და არ დაიბადა თქვა ისლამურ კულტურაში ან სადღაც თუმცა ბევრი სხვა ნაწერები და ავტორები არსებობენ რომლებიც იდეაში მძახია რომ საფუძვლის ჯამში არ არის მარტო ქრისტიანული მორალი
ara zaladoba ari khteba ber sva religiyashda matchoris islamis eget interpretatsiebis arsebos sadats zaladobas uarqobs islami da sabojamshi dadikhara raga chore marti moralobi imande ro aris ar gauketo svasi sats argina shegaiketon akamde dadu anu religiyui sagitkhi ki anu ideashi sam religiyashi saidan moqta kha igive arakatsla da ari paro rats mitvaze artsnebashi rats khteba magasats kho tavis sapudzveli ak ekha tskhada tu religiya sakraluri mishnol და შეიძლება რაღაცა ევოლუციის თეორიაში წავიდეთ პირობითად. საფუძველს იღებს ის, რომ ადამიანები როცა რაღაცა ადამიანები თუ ადამიანების მაგვარი არსებები გამეშვება ხა, როცა ტომება ცხოვრობდნენ, ერთმანეთის დახოცვა არ იყო მოსული ამბავი. ანუ არაკაცკა იმას კი არ ნიშნავდა, ზოგადად ადამიანები არ ხოცავდნენ. ნიშნავდა იმას, რომ ერთმანეთი არ დახოცოთ, იმიტომ რომ ჩვენ თუ ერთმანეთს დახოცავდით, გვერდზე ტომი, რომელიც უფრო მრავალრიცხოვანი იქნებოდა და ჩვენ მოგვერეოდა და ჩვენ გაგონებდა. ხო, უსაფრთხობის ამბარი იყო. ქურდობა არ მოსულა, ვიღაცის ცოლთან რაღაცა არ მოსულა, ეს ყველაფერი იყო საბოლოოში, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში ერთად რო ცხოვრობთ ომი პირობითად აქ წარმოშობს კონფლიქტები და შეიძლება ისევ ერთმანეთი დავხოცოთ. ხო, და ამიტომ უსაფრთხოების საკითხია. ანუ არ გვაწყობს თემა. კი, კი, ოღონდ მაგას შორსო წახვიდეთ, ეს პრინციპები კლასიკური ლიბერალიში რო ადამიანის მოკლა შეიძლება, დამონება შეიძლება და მოპარვა შეიძლება, ანუ საკუთების წართმევა შეიძლება. სიამდეში რო დააფიქრეთ, ეს არის წარმოგიდგენთ ადამიანების საზოგადოება ვარ და ესეთი წესრიგი რო გქონდეს, რომ ერთმანეთს ვერ კლავთ, მოკლა არ მოსულა, ერთმანეთის რაღაცის წართმევა არ მოსულა და ერთმანეთის დამონება არ, ანუ ერთმანეთის დამონება ნიშნავს, რომ შე რო შრომობ და რაღაცა შექმნი, მე იმის მითვისების უფლება არ მაქვს. მაგ მონობა ხო მაგას ნიშნავს, რომ შენ გამუშავ და შენ შრომის პროდუქტს მე მივითვისებ. და ეს ხო ეს სამი რაღაცა ხელოვნურად. აი, ჰაიდან კი არ არის მოტან, კარგია ხო? აი, ანუ გაწყობს, რომ ეგრე იყოს. კი, კი, ანუ რას ამბობს ეს იდეოლოგია, ამბობს, რომ შევარდ განსხვავებული ადამიანები, განსხვავებული მისწრაფებები გვაქვს, განსხვავებული მოიდერე მაჩოვის ჩაცმული ოცნებები გვაქვს, მაჩოვის ის ოცნებები ცხოვრებაში გვეცხდება, ხო, ბავშვი ხო რაღაცა კოსმონავტობაზე ოცნება, მე მეხანძრეგინა გახდე, მაგრამ მე ის სხვა რაღაცა. კი, გავიგე, მაგრამ აი ეხლა რა მაგ ბოდიში რომ გასაგები იყოს, რატო არაძალადობა. და საბოლოო ჯამში ეს იდეოლოგია ამბობს ამას, რომ ჩვენ თითოეული ადამიანი თუ ჩვენ ვიქნები თავისუფალი და ჩვენ ვივესწრაფით ამ ბედილების კი როგორც აი ჯეფერსონმა დაწერა, ამ ოცნებების ასრულებას ჭირდება რესურსი. საინაღაც რაღაცა არ უნდა მიახტა, თუ გინდა მიახტას ფული უნდა, არ ვიცი. კოსმოსში გაფრენა თუ გინდა მაგასაც ფული უნდა, არ ვიცი. მართლა ციგნების კოლექციის შეგובას თუ გინდა ციგნის ფული იყოს, ანუ რებისა შემთხვევაში რაოცნებაც არ უნდა ქონდეს, ყველაფერს ასრულებს რაღაცა რესურსი ჭირდება, ფული ჭირდება რა. ეს რესურსი საინაღაც უნდა მოიტანო. ხო და კლასიკური ლიბერალები ჩვენ ისე ჭირდება, ჩვენ ვამბობთ, თუ ჩვენ ვართ საზოგადოება და ეს სამი აკრძალება ხოლოთ რო ერთმანეთს ვერ კლავთ. ანუ არ შეიძლება სიცოცხლე წაგართო, ერთმანეთს ბევრი მონეტ, ერთმანეთის შრომის პროდუქტს ვერ ვითვისებ და ერთმანეთის საკუთრების მოპარვა არა, მოპარვის უფლება არა გვაქვს, მაშინ ჩვენ როგორც ადამიანებს სულჩემ ორად ორი გზა, იმისათვის რომ საკუთარი ოცნებები ავისრულოთ. ეს ორი გზა არის, ერთი უნდა ვიშრომოთ და მეორე უნდა გავცხოროთ ერთმანეთში რაღაცები ვიბაჭოთ, ანუ თქვენ რაღაცას გააკეთეთ, მე რაღაცები ერთმანეთში შევიდა გავცხოროთ და ესე შეგვიძლია დავაგროვოთ რაღაცა დოვლათი და რესურსი, რომ საკუთარი ოცნებები ავასრულოთ. ანუ ეს წესრიგი სინამდვილეში გაძლევს საშუალებას, რომ საზოგადოება მუდმივად მიდიოდეს წინ განვითარებულ პროგრესის პრობლემაა იყო დასაწყისში, ანუ არ ჩავერთე უბრალოდ, რომ ანუ რელიგიის შემთხვევაში სიკეთე და ბოროტება ობიექტურია, ანუ ღმერთი არსებობს, შესაბამისად არსებობს ობიექტური სიკეთე და ობიექტური ბოროტება და არიძალადოც რელიგია თუ კი იძახით არიძალადოც ამ საკს რაღაც ობიექტური დაპირდო. თუ კი ამ ერთი არ არის მაშინ ვაცლით, ხო? თუ ის რელიგია ტყუილად ხო არიძახით ერთი არსებობს და ობიექტური სიკეთე და ბოროტება ტყუილად საერთოდ ხო არიძახით, თუ კი ობიექტური არ არის, მაშინ არცი აღარ არის ობიექტური, რომ არ ვიძალადოთ. ანუ ეგ თუ უბრალოდ გამორჩენის მიზნით არის, რომ არ ვიძალადოთ. ანუ ჩვენ თუ არ ვძალადოთ, მაგაზე თანხდებით სასახად მარტო გამორჩენის მიზნით, იმიტომ რომ გვაწყობს. მაშინ შეიძლება დადგეს სიტუაცია, სადაც გვაწყობს, რომ ვიძალადოთ. და აი მაგ შემთხვევაში რა ხდება? ხავი, ამ თქვენ უფრო რთულ კითხვას მისვამთ. ეხლა ეგ ცდება იდეოლოგიის თქვენ მისვამთ კითხავს, თუ არ არსებობს ღმერთი, მაშინ არსებობს თუ არა საერთოდ ადამიანში მორალის რამე საფუძველი.
და რატო ეს მორალი რომელსაც მე ვქადაგებ ხარ და ეს მორალია რა რა ძალადობა და რატო არის სხვა მორალი სადაც ძალადობა მოსული ხო ხო ეგ არის კითხვა რომელიც რავი რომელსაც რავი ბევრ ფილოსოფოს და ბევრ მას ურჯელია აუ სიანდეში მე-19 საუკუნეში გადავალოთ ნიჩე კი მაგრამ არ გვინდა ეგ არის თემა არა ეგ არის ამიტომ სამაგეთო მანამდე არა პიროდები და ხო მარტიკი ჩემი აზრი რო არ გამოვიდეს ახლა მაგაზე ნაბრემ ადამიანებს ნაფიქრია თამა საუბარი იმაზე რომ რაღაც მომენტში კაცობრიობის ისტორიაში მანამდე კაცობრიობა იყო რელიგიური საზოგადოება იყო მთელ დედამიწაზე ადამიანები ცხოვრობდნენ იყო რელიგიური ადამიანები რომლებსაც განსაკუთრებით მონოთეიზმის შემთხვევაში შეიძლება ძალიან კონკრეტული რაღაცა არსებობს ღმერთი ნიჩეზე თუ საუბარი არა ნიჩეზე ვერებია ნიჩე მაგას პასუხი არა არა გავი მაგ იმაგ ნიჩეში არ შეო როგორ ახსნას ვეცდები ვეცდები ახსნა მორალი საფუძველი რა შეიძლება იყოს და შეიძლება თორემ მივიდე ზოგადად მორალთან ან მანამდე მორალი საფუძველი იყო რელიგია არსებობს ღმერთი და ეს ღმერთი როგორ მე ვარ ერთადერთი ღმერთი და მე გეუბნები რომ ეს არის წესები რომელთაც უნდა იცხოვრო და მაგათი პირობითად 10 წესება შეიძლება ეგრე გამიხილოთ ერთ იმიტომ ვარ რომ თუ შენ დაუშვებ რომ კიდე მეორე ღმერთი არსებობს მაშინ ეს წესები აღარ მუშაობს იმიტომ მეორე ღმერთი შეიძლება სხვა რაღაცები გითხრას მესამე სხვა რაღაცები გითხრას და მაშინ კონფლიქტია და ხოცავთ ერთმანეთს და აღარ არის ამიტომ ერთი უნდა იყოს და ისეთი რასაც გეუბნება ის უნდა იყოს რომ ყველამ ერთნაირი წესები თვითცხოვროთ რომ იქ იყოს ობიექტური კი კი და მე რაციონალიზმი მოიტანა და მათ შორის გამანათლებლობამ და ადამიანებმა კითხვა დაიწყეს რაღაცა და ადამიანებმა დაიწყეს მე კითხვის დასრულება. ანუ რომ გაუმარტო იქნება რაღაცნაირად ღმერთ მაგულებისთვის უბრალოდ ამას მოანგრევ მე რა ხდება? ობიექტური სიკეთე და ბოროტება თუ კი არ არის მაგრამ ღმერთი და ბოროტება არ ღმერთის თუ არ მჯერა, თუ არ მჯერა არსებობს რაღაცა არსება რომელიც მეუბნება რომ ეს არის წესები, ანუ ეს არის მორალი რომელიცაც უნდა იცხოვრო, არ შეიძლება ადამიანი მოკლა, არ შეიძლება მოიპარო, არ შეიძლება სხვის ცოლისკენ დაგეცეს თვალი და ასე შემდეგ შობლეს პატივიეცი, ეს ღმერთი თუ არ არსებობს და თუ ამისი არ მჯერა, მაშინ ამ რაღაცებისას არ მჯერა და მაშინ მივდივარ იქამდე კარამაზოვის იქამდე რომ შო დაზოლერა, რაც მინდა ვაკეთო და შეიძლება ჩემი მორალი შევქნა ძალადობა ხო, ეგ არის მილიონ დოლარიანი კითხვა რომელიცაც ბევრი ადამიანები დღემდე კამათობენ, შესაძლებელი შეუძლია თუ არა ადამიანს შექმნას საკუთარი მორალი, საკუთარი ღირებულებები და არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ადამიანებს შეუძლია თვითონ შექმნას საკუთარი ღირებულება, საკუთარი მორალი და ეს მორალი შეიძლება იყოს ესეთი, შეიძლება იყოს ისეთი და არსებობენ ადამიანებმა შორის ფსიქოლოგები, რომლებიც იძახიან ცნობილები, გვარები ვარ დავასახელო, რომლებიც იძახიან ადამიანს არ შეუძლია საკუთარი მორალი და საკუთარი ღირებულების შექმნა, იმიტომ რომ ადამიანის შიგნით არსებობს რაღაცა ბევრი სხვადასხვანაირი personality როგორ არის რაღაც სხვადასხვანაირი ტიპები რომლებიც მუდმივად ერთმანეთთან ბრძოლაშია და ადამიანს არ შეუძლია საკუთარ თავს ეჭიდაოს მაგის გამო არის ის რომ მე რომ მინდა რომ სიტყვაზე სიგარეს დავარებო თავი მიუხედავად იმისა რომ ვიცი რომ დავარებო საკუთარ თავს ვერ ვაიძულებ და ვერ ვარ მე რომ მინდა რომ ვარჯიში დავიწყო ხვალიდან ვერ ვიწყებ ხვალი ისე რომ ვერ ვაჭიდები საკუთარ თავს ეს ხე გასაგები მილიონი მარა ე ჩვენ თუ საუბრობთ ობიექტური რაღაც საკითხი არ არსებობს თუ კი ვიძახით ეს სინამდვილეში დამარტივში გითხრა ობიექტური საკითხი თუ არ არსებობს და სუბიექტურია ეგ საკითხი, ანუ სიკეთე და ბოროტება თუ კი სუბიექტური რად ვაქციე, ხო? მაშინ რაც შენთვის სიკეთეა, ჩემთვის შეიძლება ბოროტება გამოვიდეს. ანუ მე მაგალითად საკითხი გება ასე რა. აი მაგალითად ერთი კაცი მეორეს თავში რაღაცას ჩაარტავს და ფულს წაართმევს. ის ვინცაც თავში მოხვდა, იმისთვის ეს შემთხვევა იყო ბოროტება. მარა ვინც ფული იშოვა, იმისთვის ეს შემთხვევა გამოდის სიკეთე, იმიტომ რომ იხეირა კაცმა აწყობს და იმას არ აწყობს. ანუ სუბიექტურობა, სუბიექტურობა რო აკადემია. ანუ რა, კი, მანდიდან გამო. იმიტომ რომ თუ კი არაძალადობა აღარ არის ობიექტური მორალური პრინციპი. ხო, მე ხო სუბიექტურია. ა მე როცა მჯერა ამ იდეოლოგიის ანუ ზურა ერთ რაღაცას დავა კონკრეტულ ზურა გასაგები რომ იყოს რა თქმა უნდა რელიგიაში ჩემი მანდილი რელიგიაში აღბეჭდილი არის ის წესები რომლებამდეც ადამიანები რელიგიამდე მივიდნენ ანუ ის წესები არის ისაც ადამიანები ჩვენ ხო ანუ მე არ ვთქვი მჯერა თორე ევოლუციის თეორიის მაგრამ სიამდე მე მჯერა ანუ ჩვენ ადამიანები ერთად რო ცხოვრობდით არანაირი რაღაცა ცოდნა რა არსებობს და სადაც რაღაცა წაიკითხავთ როგორ უნდა ვიცხოვროთ არ ვიცოდით აზე არ ვიყავით არაფრის და ერთმანეთს უყურებდით და ვაკვირდებოდით ვი როგორ იქცევა ვი რას აკეთებს და საბოლოო ჯამში ერთმანეთზე დაკვირვებით ბევრი წლების ბევრი ათას წლების რაღაც მილიონ წლების განმავლობაში ჩვენ აღმოვაჩინეთ რაღაცა წესები რომლებიც საშობას და ჩვენ გადარჩენილიყავით და გამოძიება არსებობა ეგეთი წესები არის ეს წესები ანუ რაღაცა დაკამდე მივედი თეორიის მაგრამ გამოჩენამდე მივდივა დადის მაინც აა გამოჩენა ჩანს ანუ რაღაცები გვაწყობს და ისე ვიცხოვრეთ ჯამში ყველასთვის უკეთესი იქნება თუ ამ წესებს არ ვიცხოვრებ მაშინ ეგ არის ეგ არის სინამდვილეში
ხმერძე უარის თქმა. კი მაგრამ ზურა აი ხა როგორც რაღაცა არსებას რომელიც ღრუბლებში არის, მაგრამ ხმერს თუ წარმოიდეთ ეგრე რომ ხმერთი რასაც გვეუბნება, ეს არის ის წესები რომლებსაც ჩვენ მივედით და გადავრჩით და ამიტომაც ეს წესები მე გავწერეთ, როგორც ათიცება, როგორც ამნიშნობა, სხვა ამნიშნობა არა, გავწერეთ და თვით რომ რადგან გადავრჩით ეს არის ისაც არის ჩვენ ამისი გჯერა, ეს არის ჩვენი ღმერთი, მაშინ მაგათ მაგ ღმერთზე თუ არ ვამბობთ, მივდივართ იმაში რაც ემართება ბიბლიაში ისრაელს ხუჯერ თუ ერუჯერ. ანუ იქამდე ცოტა იქამდე დადის ეს რომ იმისთვის რომ გქონდეს ასეთი გამოდის ობიექტური შეთანხმება, ობიექტური მორალური შეთანხმება რომ არ ვიძალოთ ერთმანეთს, ხო? ამისთვის ჩვენ ვაღიარებთ იმას რომ არსებობს ღმერთი და ის ღმერთი და გამომდინარეობს ეს მორალი. ღმერთს რას ან მან ხო კითხვა არის რას ეძახს ღმერთს? შეიძლება ჯეროდეთ ღმერთი არ როგორც რაღაცა არსებობს რომელიც ღუბლებში ზის და არ გვინდა. არ ვიცი. ხო, მაგრამ თუ ღმერთს ესე წარმოგიდგინოთ, აი მაშინ ხო შევამოვიდგინოთ ასე. არ ვიძალადოთ. არის ობიექტურად სიკეთე, სიკეთის და ბოროტების, აი მორალური პრინციპი. არ ვიძალოთ, ეს ობიექტურად ასეა, სუბიექტური საკითხი არ არის. ამაში თანხდები? თუ ამას შეხედავთ, ეს არის სუბიექტურად უკვე. თუ ამას თქვენ შეხედავთ, ეს არის რაღაცა ღმერთმა ესე გვითხრა, რომ ძალადობა არ მოსულა, ძალადობა ცოდვა, თუ იძალადებ ჯოჯოხეთში წახვა, შეიძლება ესე შეხედავთ და მაშინ ეგ არის ასე თქვენ ამბობთ, მაგრამ შეიძლება შეხედავთ ისე როგორც მეუყურებ ამას. არა, არა, ეგ არის ამას რომ არის კაცობრიობის ისტორია, კაცობრიობის კი არა და რა ვიცი, ხო, კაცობრიობის ისტორია დავაყენ ისტორიამ გვაჩვენა რომ ამ პრინციპს თუ ვიცავთ, მეტი შანსი გვაქვს რომ გადარჩეთ, მეტი შანსი გვაქვს რომ მეტად ხო ჯამში აი აქ რო ვართ ხა და განათლებები გვიყენია და ეს ამ ცივილიზაციის დონეს და ცხოვრების ამ ხარისხს რომ მივახციეთ, იმიტომ რომ ეს არის სინამდვილეში სიკეთე საბოლოო ჯამში ცხოვრებაში, თო მანამდე მე-19 საუკუნის დასაწყისამდე სიგარების დონე არ იცვლებოდა კაცობრიობის სწორეში, სუგარიბები ვიყავით ეგრევე დონეზე. ეს მივახციეთ სწორედ რაღაცა ამ პრინციპების, სწორი პრინციპების აღმოჩენით. აი ლოგიკა გამოდის ასეთ, ეგრე თუ შევხედავთ, ხო, და თუ კი ჩვენ უბრალოდ აი ეს ცხოვრებისეული გამოცდილებით მივახციეთ რაღაც ისეთ პრინციპს, რომ ყველაზე მეტად გვაწყობს, ხო, პრინციპს მივახციეთ, ხო, ეგ გასაგებია აბსოლუტურად. ეგ ლოგიკა უბრალოდ პრობლემა დგება ასეთ რაღაცებში, რა. თუ კი საზოგადოება მე ცნობიერად იცის რო ეგ საკითხი ეგრეა რომ უბრალოდ გვაწყობს და აი ვიღაც ინდივიდის პირადი ინტერესები შეიძლება დაუპირისპირდეს რაღაც შემთხვევაში ზოგადის ინტერესებს, ანუ კი რა თქმა უნდა მაგიტო სულ არსებობენ გურდები, არსებობენ მკვლელები, ის პირადი ინტერესი ის კაცი თუ კი იძალადებს იმას ის ხალხი დაჟდის თუ შეძლებს, მაგრამ ამ კაცს კი ვერ გავამტყუნებ ჩვენ ვერ აღვით, იმიტომ რომ თუ კი ჩვენი პრინციპი აგებულია უბრალოდ უმრავლესობას, რაც აწყობს, მაშინ ამ კაცს რატო უნდა აინტერესებს უმრავლესობა? ამ კაცს აინტერესებს რაც თვითონ აწყობს. ანუ რატომღაც ამან თავის თავზე მეტ მაღლა უნდა დააყენოს უმრავლესობა? ამ კაცს ხო თავისი თავი უნდა დააყენოს ამან თავი ყველაზე წინ და ანუ ვიღაცა კაცი რომ რაღაც მომენტში იძალადებს, იმიტომ რომ აწყობს. ჩვენ იმ კაცს ვერ გავამტყუნებთ ვერდიქტი რასში. ანუ ზუსტად დავუძახებთ ცუდკაც. რატოა ცუდი? ის კაცი არის ცუდი. სწორად იქცევა თავისი განმოსახედი. თავისი სპარიკაცია რა შეშა ადამიანს წართო სიცოცხლე მოკრა ადამიანს. დავიდი მაგ, მაგ ლოგიკით ეხლა თუ კი აწყობდა. რახან ჩვენ არ გვაწყობდა მაგიტო ეძახი? ადამიანს წართო სიცოცხლე, ანუ რა ხო, ანუ ძალადობაზე თუ ავლებ ხა, ძალადობა თუ არ მოსულა, თვითონ ხო რა ნებისმიერ ძალადობა, ძალადობას რაღაცა ტიპის მოტივი ამოძრავებს, შეიძლება ჩათრო თუ აწყობდა. ძალადობა არ მოსულა, იმიტომ არ გვაწყობს, მაგრამ ახლა თუ კი გაწყობთ ხალხო, მაშინ იძალადეთ. ანუ ასეთი იყო საკითხი. საკითხი ასეთი იყო რა, ანუ არ იძალადოთ, იმიტომ არ გვაწყობს, მაგრამ თუ გაწყობს იძალადეთ. აბა რა ვქნათ ახლა. აბა მე არ ვაღებ ეგ ეს არის, მე ვაღებ ეგ რომ ძალადობა არ მოსულა, ეგ მაგ მორალი. ანუ ლოგიკით მას ედგება, მაგ ლოგიკით მას ედგება საკითხი. რა მეღები? ანუ სხვა არგუმენტს ვერ ვეუბნები, რატო არ იძალადოთ? ჩემი გასახედიდან არის. ანუ ვეუბნებით რომ შენ არ იძალადო, იმიტომ რომ არ გაწყობს. შენ არ იძალადო, იმიტომ რომ არ გაწყობს. აი ვიღა ჩინგისხანი რო ხარ, არ იძალადო, ბომჟი იყავი, იმიტომ რომ ბევრს არ აწყობს. შენ ხო გაწყობს? ანუ შენ რა ეს რო კითხულობს, აი ვიღა ჩინგისხანი რა, ან სუპერმენი, ან სუპერმენი მოვიდა და რა ვიძალადოს, ხო? შენ არ იძალადო, არგუმენტს ამას ვეუბნებით, რატო არ ვიძალადო ის რო კითხულობს? იმიტომ რომ აი ყოველას არ აწყობს.
Ano ai meti argumente ara mishevit modiza vigatsas klaus. Nu ai prost tsoblios milionerebs monebs monebi khaus ravi. Ai argumente mati magal adamelis da. Khon ravige ano. Chemtvis ek tsamgebiere magal. Vidit vkat monatkhobeltan da im is gvekitkheba ro ai ekha monebi khom qaws me kargat khol ra. Ha ai stilo ekha me konservatori stilo paukhsna da shen stilo paukhsna rato aruna qaldis monebi. Ekha imas is getan mondomebuli ra ai gekitkheba rato aruna qaldis monebi. Ekha imas tu pasukup ro rato aruna qaldis is monebi ar gaqsubs samagi. Armosul, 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 Exacarul principiu, și gândea că asta nu a fost religiuri, minar, omecti ar se buzda, amis gamoare, sacarul principiu. Ar fi, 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 obiecturat cudia, metu amis axna, s-ar fi, ar fi, ar fi, ar fi, ar fi, ar Sadet, Adamion, Adamion, Sadet, Tanat, Horvitz, Berlitz, Hadas, Hana, SSB, Ertman, Zvakurde, Bodes, Hasfat, SSB, Studit, Sabolo, Jamshi, Kadau, Chita, Kadar, Chenda, Kazir, Denda, Saukateso, Horvitz, Donets, Dalavitz, Masmiachs, Isau, Isau, Gadon, Masadat, Am, Principal, Isau, Sadat, Ho, Kalova, Armosula, Umraulis, Obasat, Obse, Monova, Armosula, Ima, Ekola, Periha, Mohtar, Umraulis, Obasat, Obse, Ekola, Periha, Ebi, ecuela pe mukta obiect turistic este da borot ebis sahel. Anu, halma mase moahe, haegro, iz gaat snobiera, sahirua, anu, obiecturi tuara, si este da borot ebis, veru lagde. Mai halma gaat snobiera, da, magi tu moahe. Nu, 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 Uite, cați romeni și alții sunt greubneba. Ei, sari, i se din ma. Aba, ragan scoibar, asta nu e bara, ici, tu chisticete da boroteba, arabi, obiect, anlei, obiecturi, dar holodam și încoși arse morali, tu chi arari obiecturi, dar subiecturi morale bicoc. Uite, ho, mașini subiecturi morali, stanahmat, monat, plobel, zac, tauisi morali. Monat, zac, tauisi. Ho, monistuis, ce arastori ios. Ramnișnaloba, ca morșoris, ertis metan, meoreze, sonadi, arabi. Ertis morali, meoreze, sonadi, piti. Rogul dansa zvoba, mașinari, am trebuit să mergem la Oxna, am trebuit să zvoba, rari, porotul, rogul, rogul, ragața, ne zvoba, ne zvoba, ne zvoba, ne zvoba, tu ki guinda, moral se sauba, erta de tigamu sauali, arisrom, morali, aris obiecturi, molena. Da, im obiectul, molina, ciaucule, tam, ucieni, logici, ucieni, canuitare, vid, mildiuar, tu procesmari te bam, de anul, rari obiectul, argita, cudi, amat, uproda, uprovat, snobie. Dar, gormi, hai.
ან როგორ განსაზღვრავთ? გონიერი განვითარებით როგორ განსაზღვრავთ? ანუ რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავართ მაშინ თქვა. ანუ ჩვენი ერთი და იგივე თუ ლაპარაკობთ, ანუ იმაში თანხდებით, რომ სიკეთე და ობიექტური არის ობიექტური. მაშინ ამაზე უნდა შევთანხმდეთ. თუ ამას არ თანხდებით, მაშინ სხვადასხვა რადიკალურად სხვადასხვა რაღაც. და მაგოშ სუბიექტურ შემთხვევაში მოუთ იზახით, რომ ბევრი ადამიანი მოძრაობს, რომელსაც განსხვავებული ხარისხოვანი მორალები ექნება და მათ შორის კონფლიქტი ექნება და არც ერთი არ იქნება წონადი, ანუ ბევრს რო კონდეს ერთი ტიპის და ერთს რო კონდეს სულ არავინ არ იმოძრაოს ლეგიტიმურია იმის წონადი. ხო ასე არა? ანუ თუკი გვინდა მივხვდი ეხლა გვინდა რომ რაღაცას წონა მივცეთ, აი რაღაცას სისწორე. ეხლა მივხვდი რასაც გულის ხო? კი. მაგ შემთხვევაში კი, ანუ მე წარმოვიდგენია რომ საბოლოო ჯამში საბოლოო ჯამში ის მორალი რასაც მივხვდი, ეგ არის ობიექტი, ობიექტურად, ორი ობიექტურად სწორი და ერთადერთი სწორი მორალი. მაგ მიდგომით, მაშინ და შემინია ნებისმიერი სხვა მორალი, რომელიც არ უნდა მოპირისპირდეს, პიცი მაგას ვაკეთებ ახლა. ანუ ფაქტობრივად გამომდგომით მაშინ არ მიდგომით ლაპარაკზე. მაგ მიდგომით ჯამში ჩვეულებრივი ხრელების ადარი და შეცდომების ადარი იმ მორალებში ეგრე ბიპოა აღმოაჩინო დავანგრიო და კი. კი, რა საფუძველი შემინია აქვს, შემინია ახსნილი არის, მაგრამ შემინია ახსნა, შემინია წარმოვიდგინო, შემინია წარმოვიდგინო ყველაზე ცუდი საშინელი რეალობა, რომელიც შეიძლება არსებობდეს, რომელიც შეიძლება გვიწევდეს ადამიანებს ასეულად ცხოვრება და ნებისმიერი რამე რაც ამ რეალობას დაგვაცილებს, შენ ეს არის სიკეთე და მაქედან მიწევს მის ბოლოტებას იგი. ხო, ცუდი რაღაცა წარმოვიდგინო, ყველაზე ბორო, ყველაზე ბოროტი საშინელი რეალობა, ჯოჯოხეთს რასაც ვეძახებ, ჯოჯოხეთი შეიძლება წარმოვიდგინო, რომელიც ადამიანებს შეიძლება გვიწევს ცხოვრება და რაც დაგვაცილებს, მაგას ყველაფერი არის სიკეთე. ანუ კი, მაგრამ რაც მე დამაცილებს, ეგ არის სიკეთე თუ რაც სხვას დააცილებს? ხო შეიძლება აი მე მაახლოვებდეს და სხვას აცილებდეს, აი რაღაც ქცევა. და კი, ანუ ეგრე, ანუ თუ კი ამ იმას თუ ობიექტური ხდება, მხოლოდ ეს არის მაშინ საერთო. აი რა თუ ობიექტური ხდება ეს პრინციპი მხოლოდ საერთო. თუ სტატელი ჭირდება მაშინ მან. კი, ეგ არის ობიექტური მაშინ. ანუ სუბიექტურობა იმიტომ გამორიცხავს მორალს, რომ თუ კი სუბიექტურამდე დადი, სუბიექტური ხო მაგას ნიშნავს აპრიორი. რა გამორიცხავს? ანუ შენ შეიძლება ეს სიანდე არ გამორიცხავს, ანუ ჩეხო სიანდე შეხარ ასვამბობთ, რომ ჩვენ ამბობთ შემდეგ რაღაცას, რომ იმის გამო ჩვენ აღარ ვართ ეს საზოგადოება, რომელიც შეიძლება მარტივად ოპერირებდა სამყაროში მე-19 საუკუნემდე, აუ მე შუა საუკუნემდე პირობდა. სადაც მარტივი იყო, რა მერტი იყო და მერტი გაზრდა მორალს და მაგითი ცხოვრობდი. და ჩვენ ვართ საზოგადოება, სადაც კითხვის ნიშნებს ვსვამთ, ზოგადად მეტის ასეულასთან მიმართებაში, მასაც გვეუბნება ღმერთ იმასთან მიმართებაში და შემდეგ და ვეძებთ იდეაში ინდივიდუალურად, სუბიექტურად რაღაცა მორალს, საბოლოო ჯამში მერის ჯერ არის ის, რომ ამ ძებნაში, როდესაც ჩვენ ამ რაღაცებს ვეძებთ, ერთი სწორია, რომელთანაც შევა მივიდეთ. ამ მაგას ეძახით თქვენ ობიექტს. ხო, ანუ ობიექტური მაგას უძახით. მაგა სწორი არის ერთი. ხო, სწორი არის ერთი. ლოგიკით, უით და იმით ერთი. წარმოიდგინე, მივხვდი რასაც ამოთო, მივხვდი მაგას, რომ კი, ჩვენ ადამიანები, მათ შორის ადამიანები, რომლებიც შეიძლება ათეისტები არიან და არ ჯერათ მეცეგეთ ასეულს, მაგრამ ჯამში რაღაცა მორალური კომპასით მოძრაობენ ცხოვრებაში, საბოლოო ჯამში ამ მორალებს შორის კონკურენცია რო წარმოვიდგინოთ, ჭიდი რო წარმოვიდგინოთ, საბოლოო ჯამში მე მჯერა რომ ერთი არის სწორი. მე ის მჯერა იმ გონია სწორი. აუ, გონია რომ სხვა ყველა, რა თქმა უნდა. და ეგ არის არაძალადობაზე გადის, არაძალადობა არის ეგ მორალი. გასაგები, ანუ ექსიანდის დანიშნოვანი საკითხია, ანუ ზოგადად აი კანონებზე როცა ვსაუბრობ, ხო? კანონის შექმნა ხო ფაქტიურად მორალიდან გამომდინარე ვიგონებ უფლებებს, არა? მორალი რა გვაქვს იქიდან? ჩვენ ხატავთ კარგ შემთხვევას, საქართველოს სამწუხაროდ ეგრე არაბარი გვაქვს, მაგრამ ზოგადად ცხადია. საქართველოს შემთხვევაში დაბნეული სიტუაცია, ახლა კანონებს გადმოკოპირება და მორალზე არ მითხრამდე რომ მორალზე არ მორალით არ არის, ხო? მაგრამ კარგი იქნება რომ მორალით იყოს. კი, ანუ ზოგადად სახელმწიფო ადამიანები და მათ რაღაცა მორალს ვატარებდეს. ანუ კანონები იქნება მორალის ნიადაგზე. ანუ მორალი, ვიცით რა არის სიკეთე და ბოროტება, კარგი და ცუდი და აქედან გამომდინარე ვიგონებთ ფარისი უფლებები გვაქვს, ისი უფლებები არა. ხო ასეა და კარგი იქნებოდა, კი. ხო, ანუ წესით ასეა და ასე დაიწყო კაცობრიობა, ასე შექმნა და ნუ მეორე ცოტა აი დაირია ერთმანეთში, ხო? ანუ
კი მაგრამ ერთი რაღაცა უნდა ითქვას რომ აი ეს ობიექტური მორალი ვერ იქნება ასე ვთქვათ ათეისტური გადმოსახედვით ათეისტური მორალი ათეისტური მორალი ცალსახად გულისხმობს რომ სუბიექტურია მორალი ან სხვანაირი მოდელი ბევრი შორის არის ჭიდილი და ამ ჭიდილში იმარჯვებს ის რომელიც აღმოჩნდება სწორი ეგეც სუბიექტური გამო ანუ ათეისტური ხედვით ანუ რა რას თქვამილა რომ ათეისტური ხედვით სადაც ცხოვრებას აზრი არ აქვს და საერთოდ მორალი არ არსებობს ანუ ათეისტი ხო მაგას ნიშნავს ანუ უაზროვავთ ახლა კიდე ო ეგ შორსავთ ანუ მაგრამ კიდე მაშინ გადავიდე ჩემი კითხვა ო ეგ სუბიექტურია აზრი თუკი მე ვდებ ეგ სუბიექტივდე და ობიექტური არ გამოდის ანუ გადავიდეთ შემდეგი კითხვა რა არის? შემდეგი კითხვა არის აი ეს დემოკრატია როგორი უნდა იყოს? უნდა იყოს ჩარჩოებში. რა ჩარჩო უნდა ქონდეს იდეოლოგიური? თუ ჩარჩოების გარეშე. ან დღეს ჩვენთან არის ჩარჩოებში არსებული დემოკრატია, ხო? ნუ რაღაც ყველაფერს ვერ გადაწყვეტ. ლიბერალური ჩარჩოები ხო? აა მე დაგებებ. ხო, რა რაღაცა, მოდი ეს კაცი არ მოგწონს და ყველა მხვა მისცა რომ ეს მოუკლათ, თქვა ეგეც ვერ მიიღებ. ეგ არის ჩარჩო. პარტიასთან მართებაში თქვენეულ აი თქვენეულ აი ესეთ სახელმწიფოში, ხო? თქვენ რომ მოაწყოთ. ანუ იმიტომ რომ ეს დემოკრატია ჩარჩოებში უნდა იყოს თუ ასე არა ხართ მომხრე ჩარჩო დემოკრატიის რა რაღაც ჩარჩოებში მოქცევას ემხრობთ რა და ეგ არის საინტერესო განსაზღვრა როგორი პრინციპით საზღვრავთ აი რა რაზე შეგვიძლია რა კანონები დავაყენოთ ეჭვის ქვეშ და რა კანონები არ არის ან ხელშეუხებელია რა ეხა ზოგი ფუნდამენტური რაღაცა უფლებები რომლებიც ხელშეუხებელია რა და დანარჩენი ყველაფერი შეგვიძლია რომ ეჭვის ქვეშ დავაყენოთ ხო ან მე ბარავარ მაგზამეს დიდი დემოკრატიის მოყვარული ადამიანი განიშნავს იმას რომ რაღაცა უკეთესი ფორმა მაგ მოფიქრებული მაგრამ ბევრი პრობლემას ხედავ დემოკრატიაში იმის გამო რომ მე პრინციპები ვიჯერა და ხშირ შემთხვევაში დემოკრატიის ამის ისტორიული გამოცდილება არის ძალიან ისეთი ფართო დემოკრატია ახდენს ეროზიას ბევრი სწორი პრინციპების აა თუ კონკრეტულად იმაზე საუბარი რა არის ისეთი საკითხები რაც უმრავლესობის ძალით არ უნდა წმებოდეს ხო იდეაში სამ პრინციპი რა წეღამ თქვი სიცოცხლე თავისუფლად საკუთრება რაც გულისხმობს ამ კანონების დონეზე გადაღება დემოკრატიის ძალით ბევრმა ხალხმა გადაწყვიტა ვიღაცა ჯაფარიძე ფეხით უნდა ჩამოგიდოთ ვერ უნდა ჩამოგიდონ ბევრმა ხალხმა გადაწყვიტა და ვიღაცას ქონების კონფისკაცია უნდა მოუხდინოთ ვერ უნდა მოახდინონ მაგალითად ჩვენ ვიყავით მე მგონი ერთადერთი ვიყავით ვინც საჯაროდ ვიცავდით სონების უფლებას, შესაძაც მათ გასახლებას აპირებდნენ, რომ იქ რაღაცა გადაგეთმოთ ჩვენ თვითონ მათი საკუთრება და მათი საკუთრების საკუთრების წარმოების უფლება არ აქვს და ზოგადად ექსპროპრიაციის წინააღმდეგ და საკუთრების უფლებას ისევ. და უმრავლესობა გადაწყვეტა რომ უნდა იყოს მონა, მაგის წინააღმდეგ. ეს არის ხო ზოგადად რო წარმოვიდგოთ, მაგრამ კონკრეტულად უფრო კარგად კონკრეტულად წარმოვიდგოთ რა ტიპის შეზღუდვები შეიძლება არსებობდეს და ყველაზე საუკეთესო ვერსია რაც შეიძლება კაცობრიობას მოფიქრებული აქვს სახელმწიფოს შებოჭრის არის ამერიკული კონსტიტუცია. მაგაზე უკეთეს შემოჭრის გზა ჯერჯერობით არ მოიფიქრებია. და მან მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამერიკის შემთხვევაში მნიშვნელოვანი bill of rights კი არის, რაღაცა გაწელი ფუძეზე გაწელი ადამიანის უფლებები კი არის, ადამიანის უფლებები საბჭოთა კონსტიტუციაში ძალიან კარგად იყო გაწერილი. ამე ის შემოჭრალი მექანიზმები, რომელთაც კონსტიტუციამ შემოჭრა სახელმწიფო, რომ სახელმწიფო არ ჩაერიყო და არ შეეზღუდა, არ გადასულიყო ადამიანის ცხოვრების ისეთ სფეროებში, ისეთ რაღაცებში არ ჩაერიყო, რაც სახელმწიფო საქმე არ ყოფილიყო და მჯერჯერ ყოველ წარმატებით ეს შეძლო ამერიკის კონსტიტუცია. ანუ თუ მეკითხებით, ანუ ეს გამოცდილება, უფრო იდეალური სამყარო წარმოიდგინე, სადაც სახელმწიფოები საერთოდ არ არსებობს და ყველაფერი კერძო და ადამიანური ცხოვრება, მაგრამ ახლა ეგეთ იმაში თუ კი უმრავლესობა არ ერევა, ხო? ხო, ისე გამოდის, რომ ვიღაცეებმა გადაწყვიტეს ეს საკითხები, რომლებშიც უმრავლესობა არ ერევა. ხო, აქამდე მივდივართ, რომ ანუ
ვიღაც ხალხი შეიძლება თქვა ამერიკის კონსტიტუცია ვიღაც ხალხმა დაწერეს რაში უნდა ჩაერიოს და რაში არ უნდა ჩაერიოს და დღევანდელი უმრავლესობა იმაში ვერ ერეთ ანუ დღევანდელი უმრავლესობას თუ კი სხვა რაღაცა უნდა აი თუ კი მიაჩნია რაღაც აი ცვლილება ეგეგრე არ უნდა აი რაში უნდა შეცვალონ კონსტიტუცია რა მთელი მეტი შეზღუდვა შეუძლებელია ხო ანუ საბოლოო ჯამში მაგამ მივდივართ რომ ან გაკ ყოველდღიურ რეჟიმში რეფერენდუმი და პირდაპირ დემოკრატიის როგორც საბაზეში ხალხი იყიდება მოედანზე და ყოველდღე ყველა საკითხზე პენსიის ყრა გაგდა იძახა რა ესე თქვა თუ ისე თქვა და ან გაკ რაღაცნაირი კონსტიტუციური შეზღუდვა რესპუბლიკასაც ხალხია სადაც რაღაცა ტიპის შეზღუდვები დაწესებული და უმრავლესობა უფრო რაღაცებს ვერ ეხება და მაწესებს ხარ შეთანხმებული და მეერთად ეს შანსი გაქვს მერე რომ კონსტიტუციონა შეცვალო რა თუ კონსტიტუცია შეცვლის ხარდი მაშინ საბოლოო ჯამში წერა მე რასაც მომრობდეს მაგრამ მიდიხართ რომ უმრავლესობის ძალით ნებისმიერ ამას დაანგრევ რა კი, ანუ მაგიტო არ მიყვარს მე დემოკრატია და საბოლოო ჯამში უმრავლესობის ძალით შეგვიძლია კარგი რაღაცები დაანგრევო და დაანგრევულია აი ამ საკითხს საინტერესო უმრავლესობის ძალით უამრავი სწორი რაღაცები არ მხოლოდ ევროპაში ხაც ამერიკაშიც კი უმრავლესობის ძალით ბევრი სწორი რაღაცები სწორი პრინციპები დაანგრიეს ხო და აი ამ საკითხთან დაკავშირებით ახლა აი ეგ სწორია მართლა რომ უმრავლესობამ შეიძლება რაღაც ბევრი სისულელი გააკეთოს ხო და აი აქ საინტერესოა თქვენი მიდგომა ხმების გაყიდვასთან დაკავშირებით ხო თქვენ თვლით რომ ხმა შეიძლება იყიდებოდეს არ შეიძლება ხო და მე შეიძლება უფრო ადვილი იყოს ეს გაყიდვა ხო აი ხა მაგალითად ასლარად ხო საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი პირდაპირ აი ესე რომ მისცეს ივანიშვილი ასილარი ხო მაგა მაგიტომ ასლარს თორე ასლარად გაყიდის მილიონი ადამიანი ეხა წიდიან ფაქტიურად მეფე გახდება ივანიშვილი გახდება მეფე რომ სუ მეფე იქნება ნუ ეხლა მთლად მეფე ვერ არის და ანუ მან კიდე საინტერესო პუტინი შეიძლება გახდეს მეფე იმიტომ რომ მოვიდეს და უცხოეთიდან ეხლა ბულია უფრო მეტი ბულია და რა ვიცი სერიოზული ბარიერი არსებობს თვითონ ეხლა ანუ რუსული პუტინი ეხლა მდგომარეობა ჩვენ კაი თვალით არ უყურებ მაგრამ მან ხო პირდაპირ განსხვავებულობა და იმრიობას შორის იქნება როგორც ეს ყველაფერი ამოყო დღეს შეუს ეხლა ვბოთ ეს ყველაფერი ან ჩვენი ამოცანა ხო უნდა იყოს რომ ეგ არ დაუშვა შეუძლებელია ეგ ან ჩვენ ხო მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ აი ვიღაც პუტინი ვერ მოვიდეს და რაღაც 100 ლარი არ გადაუხადოს მილიონ ადამიანს რომ იყიდოს ზუი მაგას ებრძვის საუბრით და ლაპარაკით ადამიანების დარწმუნებით რომ პუტინს არ უნდა მიყიდო ხომ მაგრამ პუტინი დაგვაქცევს და ეგ მაგითი ებრძვი და რა იმითი რომ გზებს ჩაუკეთა, ვერ ჩაუკეთა. აა, გზებს რა დაიჭერ, ვინც ყიდულობს რა, ვინც ოფისს დაიჭერს. აა, წყალივით აგდაკეტა, იქიდან გაჟონავს, აგდაკეტა იქიდან. რაც მე ივანოშვილს დავძლევდი 2012 წელში, ფუსო ხაჯად და ვერ არ რაღაც ოფშორში რაღაცას მივაგნი, რაღაც მივაკვლი რაღაც, მაგრამ აზრი არ აქვს, ანუ ვერაფერს ვერ დაიჭერ. საბოლოო ჯამში ჩემ ერთადერთი ასაზომოთ არის ის, რომ რაც ახლა ხდება, რეალურად ეს ყველაფერი დღის ჩურზე გამოიყენა, ვიცოდე, რომ ჩემი მეზობელი მაყვალა მიყიდა ხმა ბუჯანაძეს, ამან მიყიდა ხმა იმას, ამან არ მიყიდა და პრინციპულად გააკეთა არჩევანი. უბრალოდ ეს ყველაფერი ვიცოდეთ. ეხლა დღეს ჯერჯერობით ეხლა ფაქტია, რომ ეგრე ვერ დგას საკითხი. ეხლა რომ ეგრე იდგეს საკითხი, ჟირინოვსკი იქნებოდა პარლამენტის თავმჯდომარე საქართველოს. უბრალოდ შუქსე კი არ გამოსინდეს უარესად დადგა. აბრა მოხდება. აი ჟირინოვსკი იქნება პარლამენტის თავმჯდომარე. რა ეს ვერ იქნება. არა, ნუ უხეშო, ვინმე ქართველი ჟირინოვსკია. თქვენ გონიათ ეხა რამდენი ხელშიშვის რუსულ ფულს საქშემოსლაში? მე მგონია რომ ეგრე ძნელი იქნება. დღეს რა თვალსაზრისითაც იგულისხმება გახმების გაკიდვა, ხო? ეგ ეფექტი გაიზარდება 100-ჯერ. არა, თუ კი მაგ იმას დავაყენებ ასე პირდაპირ. ნუ არჩი გაიერთეთ რაღაცა, მოხდეს ისე თუ გაყიდვა იქნება ვინაცები ვინც დღეს არ დადიან არჩევნებს და შეიძლება არჩევნებზე დაიწყოს სია რომ იმდენ რომ მაგაში ფულიული აიღო ვინაცისგან. ეხლა არ დადიან. ითუმე ეგეც ყოფა, ეგეც გაზდის ისე თქვა. დააბალანსებს დაახლოებით ისევე იქნება, როგორც შეიძლება ივანიშვილს მოიწოს მეტი ფული დახარჯო და დახარჯოს ეხლა მაღაზია დარდოთ რომ ცოტა დახარჯოს და ბევრი. არა, მე იმაზე დარდო ხო შეუძლებელია რაღაცა აკრძალული რომ მაგ რეალობაში მე შეუძლებელი გახდება რაღაც ცვლილებების მოხდენა. არა. აბსოლუტურად შეუძლებელი გახდება. ანუ ვიღაცა მილიონი კაცი ყოველთვის მისცემს ხმას ვიღაცას. ხმას და ვიღაცა არ ეხად ეხას ნეცილაც ხოც ფული და გიჩი სამოჩელებელი. ამოჩელებელი რომელსაც იგეში არანაირი ინტერესი გარდა იდეისა არ გააჩნია და დადიან და იდეა საბოლოო ჯამში ლაპარაკი იდეა, თუნდაც მოუგო თორემ.
ეხა არჩევნებზე ხმებს ამობილიზებენ ის პარტიები, რომლებიც ხმებს ყიდულობენ. ასეთი გზებით, ეხა რამიშობა კარტოფის დაარიგებ თუ კოორდინატორების სისტემაში ჩაასხადა კოორდინატორის გადაუხდის 350-ს, რომელიც მე თავის ოჯახის წრეზე ნათესავებს გაუნაწილებს 20-30-ს და წამოიყვანს არჩევნებზე, ერთი და იგივეა. უბრალოდ ეს ყველაფერი გამოდგის ჩურზე და გვეცოდინება, რომ ეს ხდება, მეტი არაფერი არ შეიძლება. მაგის გარდაც შეიძლება. რა გამონდა? ამბები რა. ანუ აი ჩვეულებრივად რუსული პარტია იქნება უმრავლესობა. მაგის გარდა შეიძლება სინამდვილეში ის, რომ ეს ხალხი ვინც დღეს არიგებს არჩევნებში მონაწილეობას, ის ხალხიც გახდება ჩვეულებრივი ივანიშვილის ამომრჩეველი და დღეს რო არიგებს არჩევნებში მონაწილეობას, ხო, იმიტო არიგებს არჩევნებში მონაწილეობას, ასე ღიად ვერაც ხედავს თავის ინტერესების წარმო. არა, მე მაგაზე ამჯერა, რომ ეხა ივანიშვილი ფხმების, ანუ ხმების ხიდა თუ გახდება ლეგალური, მაგითი ეს ხალხი გამოცვიდებიან და ამჯერა მაგის ცოტა ბოლოსკენ წავედი. ეს გამოყვანა დღეს შესაძლებელი იყოს 1919, და დღესაც გამოყვანა. ეგ ეხა მომავალზე მარშში ელოს. ცოტა ბოლოსკენ წავედი დროში და მოასწროთ ერთი უკი თხოვნა ხარჩე. რო რამდენი ხალხის გამოყვანა სჭირდება და ეხა როდის იყო საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში გამოიყვანა ზუსტად იმდენივე ხალხი რამდენს გამოიყვანა 2012-ში. კი, მე უბრალოდ იმას ვიძახი, რომ მაგის გარდა სხვა განსხვავებებიც მოხდება, მაგრამ შორს წაკვიყვანს ხალხს. არა, არა, და მეღებათ არჩევნ, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მე მაინც გონა თქვენ გჯერათ, რომ ეხლა ფულით არის. კი, აი, მე ჩვენ გჯერა, რომ ეხლა ბევრად გაუჭირდება იგივე რუსეთს მოსვლა და აქ ხმების ასე ყიდვა. ვიდრე იმ შემთხვევაში, როცა ეს ჩვეულებრივი ლეგალური პროცესია, ვიღაცა შემოდნი. რა ეხლა ყველაფერი უშლის? ან ჩვეულებრივი სპეცსამსახურები, ანუ როგორ ხარჯავ, ეხლა მე არც ერთი ადამიანი არ ვიცი, ვინც აი რუსმა გადაუხადა ფული და მისცა. რუსს ხო არ იქნება კაცო, რა ვიცი, ბურჯანაძე იქნება თუ ვიღაცა. ხო, ბურჯანაძეს რავი, არაფერი არ ეტყო, 3% იღებს და ეგ. არა, ძიმო, არჯერეთ, მე შეიძლება გამოყვანა და მაგიტო, რა ჩემ გარშემო ვინც ყავს და არ შეიძლება ვინც დადიან, არავინ ფულს არ იღებს და რა ვიცი ეხა. ხო, მოდი აი შემდეგ ერთი ორი კითხვა დამრჩა, ცოტა დრო გაგვეწელა და ეს მოვასწროთ რა. ერთ-ერთ ინტერვიუში ბურჯანაძე უბრალოდ არაძლევდნენ, რომ არჯერეთ ბურჯანაძე გამოყვანი არის გაფრთხილება. რის გამყვანი თუ ფულს თუ იყიდიან, თუ იყიდიან იმას იზავს, რა ქვია, იყიდიდნენ და გამყვანს ეგ იქნებოდა და გაიყვან და უმრავლესობას და ძალიან ნეგატიური ისენი გაქვთ საქართველოს მოსახლეობასთან. მე ამჯერო საქართველოში პოლუსული განწყობი რაც არის იმის მიღმა ადამიანებმა რუსებს ხმამიცენ რა ფულიც არ უნდა გადავხო, მაგისი ამჯერა რა. და ეხლა და თვითონ კაცი მიიოს კიდე ისინი ზოგი დახარჯავენ, არ მოხდება ეგ რაღაცა. აი ბადა იყოს ლეგალური რუსეთიდან ჩავკეტოთ კაცო, რა პრობლემა? ბაო ფექტები დავაღნოთ, რომ ოკუპანტური არ მოსულა. ოკეი, რავი. მაგ გავჩერე. ეგ რეგულაცია გაუშვა. აი, დავითახოთ ეს რეგულაცია. ერთი კითხვა მაქვს, ეს მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ძალიან, თუ ჩვენ ამ საკითხზე გვაქვს ამ პრინციპული პოზიცია. ერთ-ერთ ინტერვიუში ნახე, შენ ამბობდი, რომ მუცლად ყოფი ბავშვი არის ადამიანი. აბორტზე გაქვთ. ხო, აბორტზე. მაგრამ ამის მიუხედავად მაინც უნდა შეიძლებაოდეს, ანუ ემხრობი აბორტის ლეგალურობას. იმიტომ რომ მოხდება რაღაც ცუდი რაღაცები, უფრო ცუდი რაღაცები. ვიდრე ხდება. ანუ რა არის ეს ცუდი რაღაცები? ვიდრე აი 30-40000. არ მოწოს ჩემი ეს პოზიცია, ეგეც მაგ რა თქმა უნდა. ხო, ანუ ეხა საქართველოში 30000. ბავშვი რატო ძალადო? ბავშვი რატო ძალადო? მე არ ძალადო, არა. მე არ ძალადო, მაგრამ პოზიცია გულწოს იმას, რომ ვინც ძალადობს იმის დაშჯას არ უჭერ ხარს. იმიტომ რომ ნეგატიური ის არის, რომ შაბაზაზე გადადის ეს ყველაფერი და გაცილებით უარეს შედეგი იდგება. მე არ ხო ბავშვების, ანუ მუსათყოფი ბავშვების სიკვდილის ხრი, მაგრამ დედების სიკვდილის ხრიაც. კი, მაგრამ ის ახლა ჩვენ ფაქტიურად ჩვენ ხო მაგის გამოდგენად უფლება არ უნდა მივცეთ ახლა. უფლების მიცემა ხო იმას ის ყველობის უფლებაა ფაქტიურად. ანუ ეგრეთი მაგ ჩვენ რომ კვლელობა კონსერვატორების არგუმენტი მაგ მაქს მანდრო ოჯახის სამბავია და ოჯახები წყვეტდნენ ამას ტრადიციულად ყოველთვის და სახელმწიფო საქმე არა. თუმცა მე აბორტის თემა არის ძალიან კონტროვერსიული თემა და ზოგადად ამ ყოველ ხოლმე მაგ თემაზე კამათი, იმიტომ რომ სინამდვილეში ვიცი ყველა არგუმენტები ერთხარესაც და მეორე მხარესაც. ანუ დაჟე ის პოზიცია რა პოზიციაც მაქვს ჩემი შემიძლია ჩემი საკუთარი პრინციპებიდან გამომდინარეც კი გავამართლო, ანუ ეგეთი არგუმენტებიც უბრალოდ ასე რაც მათ შორის მაგ ინტერვიუში თქვი, ეგ არის რასაც ბუცხელად ვზრუნავ და არ მომწონს საკუთარი პოზიცია, მაგრამ ჯამში მაინც მაგერკენ ერთი რამე ეგ აი ეს არ არის საკამათო თემა. თუ თანხდებით, რომ ეს არის ადამიანი, მაშინ ყოლელია ვინც ამას კლავს, ხო? ფაქტია, ხა ადამიანს კლავს. ნუ
ეს კოლელი შეიძლება არიცის რომ რა ვიცი დავიჭიროთ როგორც მონკოლელი მშობელი უნდა დავიჭიროთ როგორც დამკვეთი კაი ბაში იმან ადამიანს აქვს თუ არა კაი ფილოსოფიაზე ხო რაღაც რა ფილოსოფიაში წავით აკა შეიძლება ფილოსოფიაში წავით ადამიანს არ გუშაში მიდიხარ და ადამიანი არის რომელიც არის შეე შემდა კონდეს თორე პოზიტიური ვალდებულება რომ ადამიანს აჭამ პოზიტიური ვალდებულება ხო უნდა კონდეს ვალდებულება თუ არა შეიძლება უნდა დაგსაჯოს თუ არა სახელმწიფო რა ასე ხო ამ წავე ადამიანი ვითი დავაბრუნე ადამიანში შიმშილი ადამიანი ხდება შიმშილი ჩვენ გუშაში ადამიანი ხდება შიმშილი ადამიანს უნდა კონდეს თორე ვალდებულება რომ შენ იმას აჭამო და თუ არ აჭამ უნდა დაგსაჯოს თორა სახელმწიფო რომ გადააჩინო ის ჩემი გადასაწყვეტი არ არის ეგ ვალდებულება უნდა ამ არ უნდა კონდეს პოზიტიური ვალდებულება ანუ თუ ადამიანი ხდება შიმშილი შენ არ უნდა გავალდებულებდეს სახელმწიფო რომ იმას აჭამო და თუ არ გააკეთებ ამას არ უნდა გჯიდეს ხო ან შეიძლება გვერდზე ჩაიარო და გაარიზარო შენი ცხოვრება ან კონკრეტულად ჩემი პირადი შეხედულება ეგეთია რომ არ უნდა გავალდებულო შეიძლება ჩაიარო ხო ხო, ანუ აბორტის შემთხვევაში შეიძლება შეხედო ესე, რომ მუსატყოფი ბავშვი არის დამოკიდებული დედის სხეულზე და დედის გადასაწყვეტი შეიძლება იყოს იმას აჭმევს თუ არ აჭმევს. გასაგებია, მაგრამ და შეიძლება აბორტი განიხილოთ ესე, რომ დედამ უბრალოდ გადაწყვიტა, რომ არ აჭამოს სხვა ადამიანს და გააგზავნა თავისთვის ცხოვრება. ხო, შეიძლება ფილოსოფიად ესე შეხედოთ. შეიძლება შეხედოთ. ეგეთი არგუმენტები აკეთებ ხოლმე, მე არ მომწონს. ეხლა გასაგებია, ეგ არ მომწონს, მაგრამ ფილოსოფიურად შეიძლება ესე შეხედო ამას. ეს არის არგუმენტი, რომელსაც ფემინისტები იყენებენ, მაგრამ ფემინისტებს იდიოტური არგუმენტები აქვს, რომელსაც აპრავებენ ხოლმე აბორტს და მე არ ვიყრებ მაგ არგუმენტებზე, ეს არგუმენტს მე გონი ხართ ხართ პირველი ეთერია, სადაც ეს არგუმენტი უბრალოდ ვახსენე. იმის საშუალებას მინდოდა უბრალოდ რომ მესმის ყველა არგუმენტი, რომელიც ერთ ხარეს არის და მეორე ხარესაც არის. მაგრამ შეიძლება აბორტი არის საშინელება. კი, მაგრამ ამ შეფასება და ვერ წარმოგიდგენია რომ შეიძლება აბორტი არის. მე მგონია რომ დედამისის ჩასახულია ეგ ბავშვი. იმ შემთხვევაში ის ადამიანი ეგ ცulis იმას რომ პასუხისგებლობაა სხვა. ერთი წამი, ერთი წამი. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ის კითხვა, იმ კითხვაზე უნდა გავცეთ ერთ. მოგიწადებ პასუხისგებლობა, რა ვიცი, მე ანუ თუ მშობლის იმის გამო რომ ჩასახული არის და მას ანუ ხაი მაშინ მაგხალხს გააჩინა უკვე, გააჩინა უკვე. მაშინ არის მან და აღარ აჭამა და მოგახდა 30 წლის. აი რო გააჩინა უკვე, მე ხო აქ პასუხისგებლობა ხო არ უნდა კონდეს ამ მარტივად. მერეც უნდა შეეძლოს რომ არაჭამო. როდის დამოუკიდებელი პასუხისგებლობა 25 წელსაცაში შეწყვეტოს? როცა დამოუკიდებელი გახდება. 25 წელსაცაში შეიძლება ცხოვრება. 25 წელსაცაში შეწყვეტოს? ანუ როცა დამოუკიდებელი გახდება. როცა მაგის არსება. მაგის დამოუკიდებელი არსებობის უნარი შეიძენს და ყველა შეიძლება. ხო, თუ არ აჭმევს, აჭამს, კაი, გააჩინა ბავშვი, გააჩინა ბავშვი. კაი, სიგილობა გარდა თვითონ გააჩინა და არჩევანი ისეთი გაჭირებულია, რომ არჩევანია გასაკეთებელი, ან თვითონ მოკვდეს შიმშილი, თან ყველა მოიყოს ყველაფერი იმას აჭამოს. ან თვითონ გადარჩეს და ის მოკვდეს, სამნა გააოს დედამ ხაზი. ანუ თუ თვითონ კვდებოდა, მაშინ ვერ გავიგე. კაი, თქვენ ხო თქვით რომ კითხვა იყო ეგეთი. არსებობს თუ არა ზოგადად ტიპის ადამიანთან მიმართებაში პოზიტიური ვალდებულება, რომ სხვა ადამიანს თუ შია, იმას აჭამოს, ან თუ ესეთ ვალდებულება ნიშნავს, რომ თუ არ გააკეთებს ამას სახელმწიფო და დასაჯოს. თქვენ თვით რო არა, ეგეთ ვალდებულება არ და მე შემიძლია გავიარო და დავიკიდო. ანუ მაგის გამო სახელმწიფო არ უნდა დასაჯოს. ეხლა მითხარ, მაგის შემდეგ მითხარ შემდეგი არგუმენტი, რომ შვილი შემთხვევაში ეს განსხვავებული რეალობაა, იმიტომ პასუხისგებლობა ჩდებაო, რადგან შვილი მისი შექმნილიაო. ხო და მაგ კითხვაზე მე დაგისწრო ეს პასუხისგებლობა როდის მთავრდება? მაგალითად ისეთი გაჭირებულია დედა რომ არჩევანია გასაკეთებელი. ან ყველაფერი თვითონ მოიყოს და ბავშვს მიცეს აჭამოს და გადააჩინოს და თვითონ მოკვდეს შიმშილით, ან ბავშვს არ აჭამოს და თვითონ გადააჩეს და ბავშვი მოკლას. მაშინ სადავეთ დავიდე. აი მანდ უკვე ხა თუ ან ერთი კვდება, ან მეორე კვდება, ხო? მაშინ დედა შეუულია. ერთი წამი, აი ესე რომ დავსვათ კითხვა. კითხვა რომ დავსვათ. აი ხა თვითონ ეგ სრული პასუხისგებლობაა უკვე. ან თუ კი მასაკითხი მანდამდეა მისული რომ ან თვითონ კვდება ან ის აი თავის შარიათ მაშინ შეიძლება დაიკიდოს და მოკლას ანუ დაიკიდოს მაშინ შეუძლია თავი გადაირჩინოს თავი გადაირჩინოს შეუძლია თავი გადაირჩინოს ანუ არ აჭამოს და გადაირჩინოს კი თავი გადაირჩინოს თავი გადაირჩინოს შეუძლია მისი ყובה ხო თავი გადაირჩინოს შეუძლია თავი გადაირჩინოს ანუ თუ კი საპირწონე ორივე თანაბარია ანუ ან ერთი კვდება ან მეორე ხო ან თანაბარი ტრაგედია ტრაგედიასთან ხო თანაბარი ტრაგედიასთან მე მაგ პრობლემა თუ არსებობს რაღაცა რეალობა სადაც მამენტ ეგ პასუხისგებლობა აღარ არსებობს მაშინ ხო არსებობს აღარ არსებობს როგორ აღარ არსებობს იმ შემთხვევაში არაფერს არ აი რა იმ შემთხვევაში ეს კლავს ბევრად ცუდ რაღაცას ჩადის
ვიდრე, ნუ თვითონ უბრალოდ დისკომფორტი ვარდება. ახლა რო წარმოვიდგინოთ რაღაცა მდგომარეობა, სადაც ვიღაც ადამიანი, ეხო ეს რა კაზუსურის, იმიტომ მოვიყვანე რომ ანუ მან პასუხისმგებლობის გავლება მგონია რომ შეუძლებელი ამბავი არის. და რასთან მიყვა? ცოტა რო აჭამოს და ბავშვი რო ცოტა აჭამა და ბავშვი ისე დაავატყოფდა ამ მამუთში როგორ არის? არა ნაკლები როცა არასაკმარისი კვების გამო რო გავიგე მაგრამ მერე მაგრამ მოკდა მოსულა ეგა მიყვარს იქამდე რომ 5 წლის ბავშვი უცებ შეიძლება შიმშილით მოკლას დედა და ეს ნორმალური მოვლენა ამისთვის არ ვშიჭით მანამდე მიყვარს ბავშვის გაცემის უფლებას აღიარა ვერ გარბის ტყეა იგი და ვერ გარბის თქვა. ტყეა და რო და ამან არაჭამა და მოკვდა ახლა. ეს ხო უნდა გასროკო არა? მშობელი არაჭოს და ბავშვი თუ ძალადოს და რაღაცა უფლებას აღარ რო ბავშვი უფლება რო გაიქცეს რა. წავიდეს სხვასთან ჩაგონეს და რეალობა აი ხვალ გავიგე. ტელევიზორში გამოაცხადეს რომ მშობელმა შიმშილით მოკლა ბავშვი ну, რა ვქნა. არ გაიქცა ეს ბავშვი, ეხვეწებოდა, არ გაიქცა და მოკდა. თავის უფლებაა, ასე ასეთი რეაქცია გვაქვს, ხო არ არის? ამას ხო არ ვეტყვით, ეს ბავშვი რატო არ გაიქცა ეხლა? არასწორად მოიქცა. ანუ მე მაგალითად მაგას ვაყენებ იგივე პასუხისგებლობის საკითხად. ეხლა თუ იმ შემთხვევაში, როცა უცხო ადამიანზე საუბრობთ, ხო? პასუხისგებლობა ამ ადამიანს გარკვეული ტიპის მაინც რა თქმა უნდა, მაგრამ არა იმ ტიპის რომ ეს დავსაჯოთ, ანუ ეს დავსაჯოთ ციხეში ჩავდე. მაგხელა პასუხი. მანდ შეიძლება კაზუსის მოყვანა, ხა მიიღჭობა ადამიანი და ჯოხის მიწოდება გინა და არ მიაწოდე, ხა ხო შეიძლება მანდ იყოს მოთხოვნა რომ ამჯერად ეგეთი პასუხისგებლობა არსებობს და დედასთან მიმართებაში ეგ არგუმენტი ძგონია რომ სუსტი არგუმენტია, რადგან მისი შექმნილი არის მაგის გამო არ შეუჩნდება პოზიტიური ვალდებულება რომ შეიძლება ზარ ან და გონი რომ პასუხისგებლობა ხო იყო შეექნა ბავშვი თუ არ შეექნა. ანუ რატო რატო გააჩინე ბავშვი? ხო, მაშინ პასუხისგებლობა არ მთავრდება, არასოდეს თქო მაგას ამბობ, რა მაშინ პასუხისგებლობა პროში. როგორ მთავრდება ახლა შეუძლია? სიყო და მაინც ამის პასუხისგებლობა იყოს, რომ შეიძლება იმით რომ როგორ არ არის. არსებობის უფლება არსებობის უნარი აქვს უკვე. მაშინ თელი სიცოცხლე უნდა შევწირო. კი, მაგრამ ზურა ეს ხო თითიდან გამოწვეული არგუმენტია. საუკეთესო ვერსია. აი, ეხლა საუკეთესო, ეხლა მისი ცხოვრების საუკეთესო ვერსია. მაშინ ყველა პასუხისგებლობა ეგრეა. საერთოდ პასუხისგებლობები არის. პასუხისგებლობები სხვა არის. რა თქმა უნდა, ჩემო სამართალი პასუხისგებლობა და რა მორალური პასუხისგებლობა, მორალური პასუხისგებლობა სხვა არის. გასაგებია რომ მიამევასება ამ წესებს შობელი და ზოგადად ამჯერა რომ შობელი შულებს, იმიტომ არტოვები და იმიტომ არკლავენ შიმშილით რომ კანონის ეშინიათ, მაგის იმ ამჯერა. აი, ეხლა აი მორალური პრინციპით, რასაც აი ამ საკითხზე რა შეხედულებაც აქვს ინდივიდში უმრავლესობას, რომ ეხლა ქალი რომ დაფეხმძიმ და რაღაცა პასუხისგებლობას უნდა განიცდიდეს ბავშვის მიმართ. და მე ეხლა ის ბავშვი რაღაც ასაკს აღწევს პირიქით, ეხლა ის ბავშვი აღარ არის უკვე, იმას აღარ ჭირდება ამისი შენახვა რა. ეს ხო ლოგიკური ხო იკლებს პასუხისგებლობის ხარისხი. ანუ აღარ ჭირდება ეხლა ბავშვი გაიზარდა მუშაობს უკვე და დაიკლო პასუხისგებლობის ხარისხმა. აი ავტომატურად იმას არსებობა რომ შეუძლია დამოუკიდებლო. ამას ხო სინანულში იმას პასუხისგებლობის ხარისხი ამის კვალად იკლებს. ეხა სადიკლებს, იმიტომ რომ შეიძლება მახაზე გავავლეთ. ანუ რატო? მანამდე ვერ გავავლეთ. ეხა 1 წლის ბავშვზე მეტი პასუხისგებლობა როგორ გაქვს? ვიდრე 18 წლისაზე. შობლების კისერზე არიან? ხო, რავი და რავი. ამე შობელმა რო შეიძლება აიხსნას. რავი შეიძლება ხო? ეხლა ეს ხო არ არის საერთოდ. არიცი რასიზას ყოველ შემთხვევაში, მაგრამ რა შეობა? თემის კამერა რო რთული, მაშინ პასუხი თუ არსებობს, იმიტომ რომ სურათ არსებობს. რაღაც მომიჭი იქ ისხდება პასუხისგებელი ამას მოუარა, დაბერდა დედამისი და ის რავი ახალგაზრდა და იქით უნდა მოუაროს იმან, ანუ პასუხისგებლობის პრინციპი იგი იყო რომ მე შევქმნე მაშინ ეს პასუხისგებლობა მარტო იმას კიდე გულისხმობს რომ სულ არ პასუხისგებელი მათ შორის გულისხმობს იმას რომ შენი თემი ცხოვრების განმავლობაში მაქსიმუმი რა შემიძლია სულ მაქსიმუმი არა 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 ეგრე როგორ გამოკურათ რომ გავაკეთოთ ძინავს ძა მარტი ან ლოგიკურად მიყვით ბავშვი დღეს მაგალითად არის ასე რა ბავშვი მანამ არ დაბადებულა რაღაც დრომდე შეიძლება აპორტი რომ დაიბადება მაგას არავინ არ განიხილავს რომ იმ ბავშვის მოკვლა აღარ შეიძლება შეიძლება შენ იმას ამბობ რომ იმისი შეიძლება 12 კვირამდე არის
შენ ხო მაგას ამბობ რომ იმისით შეიძლება ან რო დაიბადება ბავშვი აი ბავშვი რო უჭიროს უცხო ქალ ასხვიზე რომ შეიძლება რომ მიატოვოს კი კი იმ პრინციპით თუ ამოყარა წერა მიხარ პოზიტური ვალდებულება არც ერთ ადამიანს არ აქვს ანუ ვალდებულება კლებულობს კაცო ის რო ხდება უფრო სიცოცხლის უნარიანი და არსებობის უნარიანი ვალდებულება კლებულობს ანუ შენ რო რაღაცას ქმნი რომ გეტყვი რატო შენ ქმნი რაღაცას ხო ну არსებას ვიღაც არსებას ადამიანს და ეს ადამიანს რაღაც პერიოდი არ შეუძლია დამოუკიდებლად არსებობა. შემდეგ შეუძლია. რაღაც აი თქვა 5 წლის შემდეგ უკვე დამოუკიდებლად არსებობს, ხო? ასეთ რაღაცაში ეხლა ცალსახად შენ სანამ იმას დამოუკიდებლად არსებობა არ შეუძლია უფრო მეტი პასუხისგებლობა გაქვს, ვიდრე როცა უკვე შეუძლია. ეს ეხლა რაღაც მომენტში შენ რო თქვა დაბერდები და ის არის ახალგაზრდა, ხო? იმას უჩდება აქეთ შენ კეპაზე, შენ აღარაფერი პასუხი. აღარაფერი აღარ შეგიძლია იმას დაეხმარ, რა? დამოუკიდებლად არსებობა შეუძლია, აი ძალიან პირობითი რაღაცა. შეიძლება რეალურად შეუძლია იმას და ეხლა 18 წლის ადამიანს რეალურად შეუძლია არსებობა მართლა დამოუკიდებლად ჩემზე კარგად თქვა. ეგრად მოხუც ადამიანი რა რაღაც ადგილი თავტვინი განაძლოს ხელები განაძლოს ფიზიკურად რაღაცა რეალურად ოფაქტო შეუძლია. ხო, ოღონდ თუ მე მაგ პასუხისგებლობა ხოლმე და თუ მე ის ფაქტი რომ ჩემი შექმნილი მაკისოს პასუხისგებლობა რომ ადამიანზე უნდა ვიზრუნო. ჩემი შექმნილი არის პასუხისგებლობა. მე დავთანხმდები რომ მე უნდა თქვენი ჩემი ცხოვრების მაკ იმიტომ რომ ჩემზე შეიძლება იყოს ასე პასუხისგებლობა მანამ არის სანამ არ შეიძლება არ შეუძლია. აუ ერთად არ მომთავრდება, მომთავრდება, არ არის პრობლემა. პასუხისგებლობა კი ამთავრდება. კლებ ანუ კლებულობს ის რომ მე ამ იმიტომ რომ არსებობს ადამიანი ის რომ მე ადამიანი ამ და და აი ცხოვრობს გაჭირვებაში ხო თავის პასუხისგებლობა თავს ინახავს ხელები აქვს ფეხები აქვს ტვიზანდროს მაგრამ გაჭირვებულია ავადარიში რომ შეიძლება სიცოცხლე ანუ ისე თუმე დავეხმარები და რაღაცა შეიძლება იცხოვროს 100 წელი მაგრამ თუმე არ დავეხმარები შეიძლება იცხოვროს 55 წელი არ ამაკ პასუხისგებლობა რომ ვეცადო რომ ჩემი შვილმა 100 წელი იცხოვროს და რა 15 წელი უფრო ნაკლები პასუხისგებლობა ვიდრე საერთოდ როცა მოკვდება ჩემი შექმნილი რო არის ხო კაცო მოკვდება ხო ისეთი რაღაც არის 100 წელი ცხოვრობს თუ 55 წელი ცხოვრობს განსხვავება ხო არის განსხვავება მაგე პასუხისგებლობა რომ ყველაფერი ჩავდო რომ იმა რა შეიძლება დიდხანს იცხოვროს და კარგად იცხოვროს ანუ ეს არ არის სინონიმი საკითხი არა ხო მაგაც სადამ თავრე თქო რატომ რო თვით რა 18 თუ გახთა არ ვიცი სკოლა თუ დაამთავრა სიობეპასუხისგებლობის არა ხო მაშინ გაქვს უფრო მცირე უფრო მცირე უფრო მცირე, იმიტომ რომ არსებობა შეუძლია და უფრო მცირეა. არსებობა შეუძლია რამდენ ხანს? არსებობა შეუძლია, მაგრამ ისეთ გაჭირვებაშია, რომ ახალგაზრდა ასაკში 30 წელს მოკვდა. არის ჩვენ პასუხისგებლობა თუ არა? სასურველია რომ დაეხმარო, სასურველია რომ დაეხმარო. სასურველია რა პასუხისგებლობა? სასურველია, ანუ სასურველია მორალური ცხოვრება. ანუ ხებს იმ ხარისხის პასუხისგებლობა გაქვს, რომ ხებს შეუძლია გაკიცხონ, როცა მაგას არაკეთებ, მაგრამ იმ ხარისხის აღარ არის, როცა შეუძლია როცი ხეში ჩაქსანდა. რაღაც მომენტში უკვე შეუძლია ციკერჩი. ანუ ჯერა, მე ხა იოსტოფასაც თქვენაკეთები, სხვა რაღაცა მაგრამ ცდილობ წარმოვიდგინო კაზუსური ისა და კაზუსური მაშინ ეგ პასუხისგებლობა ან გადა თუ მაშინ კლებული რა, ანუ რა კაზუსური. თუ გაქვს ეგ პასუხისგებლობა, მაშინ პასუხისგებლობა გულიცხოს იმას, რომ მე ჩემი ცხოვრება ისე უნდა დავახარჯო, ჩემშიც რომ მაქსიმუმ გავაკეთო, რომ იმას ხარდა კარგად იცხოვროს. რატო ეგ კაზუსური? ეგ მართლა ეგრე. არა ხო და მაგას აი პასუხი არის ასე. მაშინ პასუხისგებლობა არ არის. არა არა ეგრე არ დგას ხო და საკითხი. ანუ პასუხისგებლობა საიდან გამომდინარეობს? პასუხისგებლობა გამომდინარეობს იქიდან, რომ ის არ არის დამოუკიდებელი ასე. ანუ დამოუკიდებლად არსებობა არ შეუძლია. ხო, მაგრამ მაგას გიცნობ ისედან უბრალოდ ეს კი შეუძლია. დამოუკიდებლად არსებობა შეუძლია. ეგ არის პირობა. აი, პირობა გასნიშნა. აი, გეტყვი. აუ, გაიზარდა საქართველოში. ზურა, ხო, ეგ ხო არ არის პირობის რაღაცა. ერთი წლის ბავშვი შეხო. საქართველოში. აი, ბავშვები უჩდებათ, ზდიან და ქართულ განათლების სისტემას რო გადიან, უმაღლესის ჩათვლით. დამოუკიდებლად არსებობის უნარი აი არა. ვერასეობენ თამადოს სამყაროში და სამსახურს ვერ პოულობენ, შეესაბამი არა რაღაცა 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 რომ ნირო რამე შემო ჩამოთვალო. ამ დროს ცდილობს მე მშობელი ცდილობს. ხო და რომე რა ხო და სად თავდება ხო 40 წელი ზარე. არა, არ მთავრდება პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა შეიძლება არ მთავრდება რა. უნდა მშობლის შვილი. ანუ თუ ჩემა, წავიდე ჩემა საქართველოში, ჩემა შვილი, ჩემი შვილი სკოლა შევიყონე, სკოლა დაამთავრა, უმაღლესი შევიყონე, უმაღლესი დაამთავრა. და მაინც ორ წელს გამოგიდებლა. და შევეში მე. უნდა დაგიჭირო?
ციხეში ვსვავთ მაგას და რა არა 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 აბა ეს არ არის პასუხი არსებობის უნარი რო არა როგორ არ არის ეხლა მორალური პასუხი როგორ არ არის არა გავზარდე სკოლაში შევიყანე არ ვიცი უმაღლეს დავამთავრებინა და შევეში მაგის მერე მაგრამ ვერ არსებობს დღევანდელ რეალობაში ეგეთი უამრავი ამ ქვეყანაში ვერ არსებობს დამოუკიდებლად არსებობს ეხლა რაშები რავი არსებობს ჯით რო არ ეხმარები კაი მაშინ შემოვატრიალებ მაგ შეკითხავს მაშინ ასე შედეგი გამოდის რა შენი წაღის რომ ბავშვის აბორტი შეიძლება ბავშვი რომ დაიბადა რომ მერე შეიძლება აბორტი სამიდა რომ აბორტი შეიძლება სულ მე მინდა გამიგა რომ აბორტი მაგას აღარ ქვია ანუ ეგ არის უბრალოდ რომ პოზიტიური ვალდებულება ადამიანს არ აქვს სხვა ადამიანს მეტო შეინახოს და მათ შორის ის რომ შვილი არის ეგ ამ პასუხისგებლად შეიძლება არაჩენდეს და ესეთი არგუმენტები არსებობს საკმაოდ კარგი არგუმენტები არსებობს ამის შეგამიგდება თორე მე რატომაც აბორტთან მეტოჟი ადამიანებს მაგ იქ არგუმენტები მაგალითად სამის არ მომიყვანია როგორც ნამუშევარი მაგ თემაზე და ნანახი მაგ და მაგ შემთხვევაში მაგ უტილიტარისტული არგუმენტი რომ უარესი შედეგები იქნება და აი ესე რომ დავსვათ ზურა ასე ერთი წამი ასე რომ დავსვათ არ უგები არც ესე რა არგუმენტი არის მოკლავს აი სრულია პასუხისგებლობა ხო გამორიცხე მაგ მიხო აი ერთი წამი ასე დავსვათ კითხვა რა შენ გაიგე რომ ვიღაც დედამ შიმშილით მოკლა ერთი წლის ბავშვი რომელიც ვერც გარბის სახში დავი დადო და ეზარება ეხლა არც გაყავს არც სამ მეტოს მოკლა შიმშილით ხო მეორე შემთხვევაში შენ გაიგე რომ ვიღაც ადამიანმა 18 წლის შვილი რავმე რაღაც ზარმაცია რაღაცა ცუდა ცხოვრობს და აღარ უმის რა ეს 2-1 და იგივე რომელ შემთხვევაში ითქვი რომ ეს უფრო ჩათლახია და ეს უფრო ნორმალური ვიღაცაა რა. პირო შემთხვევაში ვიტყვი რომ ანუ შენ თვითონ აკისრებ მეტ პასუხისგებლობას პირველ. პასუხისგებლობაზე. ხო, ხოდა ჩვენც მორალურ პასუხისგებლობაზე ვლაპარაკობთ. ჩვენ ვლაპარაკობთ რომ პასუხისგებლობა მორალური კლებულობს რაც უფრო არსებობის უნარი უჩდება ვიღაც ადამიანს, ხო? შვილს, რომელიც შექმნა ამ. ამ მორალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე როცა ჩვენ შეგვიძლია მორალიდან ვქმნით კანონებს და ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ კანონი რომ ახლა ადამიანო დადო ეგერ ოთახში შვილი ერთი წლის ვერც გარბის ვერც მიდის ვერც მოდის ჭავის და მოკდა შიმშილით ხო აი შეგვიძლია ჩვეულებრივად გავსროკო გავს შეგვიძლია კი არა ამის ვალდებულება გქონდეს ეს ისეთ რაღაცას აკეთებს რა ვეღა ეგ მაგაზე შეთან ჯერ მაგის რომ იმას იმისი სამჯერ დაჟე რომ მარჩოს აი კიდე ერთი არგუმენტი ასეის რომ ჩემს აბორტინგიდან საშლელი რაღაცა არის რომ ადამიანი რომელიც აბორტს იკეთებს ორი ვერსია ერთ ვერსიაში ადამიანის ერთ ვერსიაში თუ ადამიანი აბორტს იკეთებს და ეს არაფერი არ არის მისთვის მის დაჟა საშშელი აი აზს ხედავ ამ ადამიანს ნორმალური არ მგონია და მეორე შემთხვევაში თუ ადამიანს ესმის რას იკეთებს და მაინც რაღაცა მიზეზების გამო ეგნა ბიჭი გადადგა გონიერო იმ ხელა ტრაგედია და ისეთი საშინელება არის რომ თენი ცხოვრება მაგინდა ვერ გამოვა და მაგ შემთხვევაში აი დაждის იმას ვერ ხარ. შენები კიდე არის ორი საათნახევარი გავაბორტე შემთხვევაში წარმოუდგენიათ რომ არა ადმინისტრებადი ამბავი აბორტი წარმოუდგენიათ რომ მაინც ამაინც რომ მიდიხარ ექიმთან და ექიმი იკეთებს აბორტს ეგ არის აბორტი. აბორტი არის შეიძლება ერთი ბოთლი არაყი დალიო და მაგითი გაიგეთო აბორტი ანუ შეიძლება მაგი მაღაზი ინტოქსიკაციით იმას ხარ. აბორტი შეიძლება გადმოხდეს საერთოდ იქნება გააკეთო და საერთოდ ვერ ასობს ვერ გაიგოს რა. მე რა ნახე მაგ საქართველოსში მაგამ ბავში რა ხდებოდა არ ვიცი თუ არა საქართველოს 2005 წელს გაეროს მოსახლეობის ფონდის კვლევა იყო ერთ ქალზე 40 აბორტი მოდიოდა 40 აბორტი მოდიოდა საშუალო ქალზე ან როი მათემატიკურად ან რა ნაი კი ეგრე ითვლება ეგრე ითვლება 2005 წელს ჩაატარეს ეგ ითვლება ეგრე რეპროდუქციულ ფონდს მოსახლეობის ეს საშუალო ქალზე საშუალო მოდიოდა ერთ ქალზე ანუ თოქმოლე რეპროდუქციულას არა როგორ ან ერთი ქალი 40 აბორტი იკეთებდა თუ საშუალოდ კი ერთი ქალი მოდიოდა საშუალოდ 14 რეპროდუქციულ ასაკში 14-დან 45 წლამდე ითვლებოდა აბორტების სისხლო გაძლიერებული რომელიც 2005 წელში ერთ რეპროდუქციულ ასაკში 2005 წელს დაბადებულ გოგოზე მოუწევდა საშუალოდ 40 აბორტი. აა მე მივიდოდა მანამდე ამ
Teli trainees, activobis, otrmos dat, procente, agebulie magaz, Facebook se pirovichta. Trends, sugeva. Hoda, anu, am Facebook și training, ptis, problema are, și romidis, activuri, da blocobi. Training, haris. Cui bloc aven, da, RTX, și șuidi, gurdi, martu, am cel să vedem. Aș gau, gau, training, gurdi. Ei, îi reporte, bine, gurdi. Cui bloc aven, bine. Certi, trends, training, imebis, ha, nahua, doba, sa ta, am țirebe. Da, nu e siseti, ramiciu, ulim. Am văzut că e secret, s-a dat agro, like, e siseti, e agro, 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 e siseti, Radamokidebul, anunna ta guire, tan aktivura guire. Chen guire, sota is damokidebul, liberale bis, ai mevi bzole, pimistis, roșen condes. Am o hată asta, am o hată, ce am o hată, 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 Ce am pierdut? Ce am pierdut?
ესეთი და ახლა და სტუდიო და ჩვენ ძივა თქმა და რაღაცებს ვარჩი. ჩვენ ძვიდა რომ საბოლოოდ ჩვენ გასასვლელთ იმაში აზრი ჩავდოთ და მიუხედავად იმისა რომ ხა შეიძლება ბევრ რაღაცებს და ნაცდენები ვიყოთ ხედების ამბავში მე რაც მომწონს რასაც პატრიცემ არის ისო თქვენს გინდათ რაღაცები გაარკვიოთ საუბრით და მაგის იმჯერა სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის დაშვება მაგიტო ვერ წარმოიდგენია და მაგიტო ჩვენს მიუღებელი რომ საბოლოოდ ჩვენ ლაპარაკით ვარჩევთ რა არის სწორი და რა არის არასწორი მათ შორის არსებობს თუ არა ობიექტური მორალი. მაგსაც იქხებს შეგვიძლია ვისაუბროთ რატოში. მე მგონი რომ რაღაც ამ მიუხედავად იმისა რომ ხა შეიძლება რაღაც ბევრ საკითხებს ძალიან აცდენილები ვიყოთ. ვიყოთ ერთმანეთთან თანხოდე რაღაცებსაც ვიყოთ დაწმებული. დიდი მადლობა და მომავალ გადაცემებში.